პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯვებით ვიყოთ მეგობრებო. ეს დიდი ეზოა. ეროვნული ეზო, ეკონომიკური შესაძლებლობების ეზო. აი რა შეუძლია ადამიანის გონებას, ეს რომან რურუას ეზოა მცხეთაში. აქ მცხეთის სანაგვე იყო ადრე. ამ კაცის მონდომებამ და ენერგიამ, ესე იგი შესაძლებელი გახდა, რომ წალკატად ექცია. მე ამას კი ვამბობდი, მაგრამ დღეს ყველაზე დიდი შემფასებელი ეყოლება ამას და მის მოსაზრებას ითქმის შემდგომ ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი. მე ვარ ბედნიერი, რომ დღეს ამ ეზოში ორი ძალიან ღერძული პიროვნება, ესე იგი ისაუბრებს ერთ უმნიშვნელოვანეს თემაზე და მართლაც დიდი საქმე იწყება. ჯეჯილი, ასე ქვია ამ გადაცემას. რა არის ეს ჯეჯილი? როგორ უნდა განვავითაროთ ეს და ამ იდეის სათავეებთან ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი დგას. ეს არის პიროვნება, რომელიც 22 წელი ცხოვრობდა გერმანია, იტალია, საფრანგეთში, იყო ინსტიტუტის დირექტორი. ძალიან დიდი კონტაქტები აქვს დღეს დღემდე შენარჩუნებული და დღეს ამერიკის შეერთებული შტატების ჯანმრთელობის დაცვის მინისტრთან, ბატონ კენედისთან ძალიან კეთილი განწყობა მის გუნდთან და ბევრი რამ უკვე მოძრაობაში და მოქმედებაში აქვს მოყვანილი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მას ეს ეზო ენახა. ბატონ რომან რურუას კი იცნობს, მაგრამ დღეს მე მგონი სხვა თვალით დაინახა. არის ბედნიერი ქვეყანა, როდესაც ვთქვათ, აი ესეთი კაცი ყავს, როგორიც რომან რურუა, ის არა ჩემთვის არა მარტო ევროპის ჩემპიონი და ისა ევროპაზე საერთოდ არ გადიოდა, იმიტომ რომ უთმებდა თავის კოლეგებს და ამბობდა იმას, რომ ყველგან შეეძლო პირველი ყოფილიყო, მაგრამ მსოფლიოზე თვითონ მიდიოდა, ოლიმპიურზე თვითონ მიყავდა და უარს ამბობდა ევროპაზე, იმიტომ რომ მისი კოლეგები, რომლებიც ასევე კარგები იყვნენ, იმათაც მიეღოთ მონაწილეობა. დიდსულოვანი გადაწყვეტილება უნდა გითხრათ პირდაპირ, რომ იშვიათი. ბატონი რომანი ოლიმპიური ჩემპიონი, როცა პრაქტიკულად უიმედოდ იყო საბჭოთა გუნდი და ბოლო მეხიკოს ოლიმპიურ თამაშებზე იყო ბოლო მედალი თამაშდებოდა, ბოლო ის იყო ეს, სწორედ ბოლო სპორტული პაიქრობა იყო და სურათი გვაქვს ჩვენ და შეიძლება ის შემდგომში კიდევ უფრო მეტად დავდოთ. ბატონი რომანი რომ დგას და სირცხვილი ჩამორეცხა მთელ ვებერთელ და აი სპორტსმენთა და მოჭიდავეთა ძალიან დიდ გუნდს, იმიტომ რომ ყველა ქვეყანა, რომელიც საბჭოთა კავშირში შედიოდა, ჭიდაობით გამორჩეული იყო, მით უფრო საქართველო და საბჭოთა კავშირი პრაქტიკულად ოქროს მედლის გარეშე ბრუნდებოდა. აი ამ კაცმა იქ სასწაული მოახდინა. ოთხგზის მსოფლიო ჩემპიონი, ნუ დაუმარცხებელი უცხოელს ის არ დაუმარცხებია მთელი მისი სპორტული ისტორიის მანძილზე. მე მქონდა საშუალება, რომ მასთან ერთად ყოფილიყავი უკრაინასა და ბელორუსიაში და მე დავრჩი მოხიბლული, რომ ეს ვებერთელა პიროვნებები, სამგზის ოლიმპიური ჩემპიონები, ორგზის ოლიმპიური ჩემპიონები, ბატონი რომანი ხელის გულზე ყავდათ და ვნახე ძალიან ბევრი რამ, რომელიც ჩემთვის, როგორც ქართველისთვის მნიშვნელოვანი იყო. მე არ მინდა რომ ეს დიდი შესავალი გამოვიდეს, რომან რურუას თქვენ ყველანი იცნობთ და ვიცით, თუ მე რომან რურუა ჩემთვის დღეს საინტერესოა როგორც საზოგადო მოღვაწე, როგორც მოაზროვნე კაცი, მერე შევეცდები რომ ზოგიერთი რამ წაგიკითხოთ კიდევაც, აი წუხელ ღამით თურმე მუშაობდა და რა ჩანაწერები გააკეთა და კარგია რომ ასეთ რამეებზე მუშაობს ადამიანი, ასე ფიქრობს, აი ასე მოაწყო ეს ყველაფერი, ეს არის ეზო, მხოლოდ ერთ რამეს ვიტყვი, რომ სადაც ამ ეზოში არის ყველა სახეობის ხილი, ამ ეზოში არის ყველა სახეობის ბოსტნეული, ამ ეზოში არის ყველა სახეობის შინაური ფრინველი, ამ ეზოში არის ყველა სახეობის, ესე იგი პირუტყვი და ესე იგი ამ ეზოს ენერგია შეუძლია მიიღოს ქარის ენერგია და ამავე დროს წყალი 90 ტონიანი ბაკი კლდეში აქვს ჩამარხული. ჩვენ ვნახეთ დღეს აქ ბუნებრივი მაცივარი, სასწაული რამეები აქვს გაკეთებული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვამაყობ მასთან მეგობრობით და მიხარია რომ ქვეყანას ასეთი კაცი ყავს. მთავარია ამ ადამიანების მიმართ კეთილი განწყობა იყოს. ჩვენ დღეს სამივენი ფეხშიშველანი ვზივართ აქ. და ეს არის იმიტომ რომ ცრუიან ბალახზე თუ ფეხშიშველი არ იარე რა მამულიო და ეს ერთი და მერე მეორე ბატონმა თენგიზმა თქვა რომ ძალიან ცნობილი მეცნიერები მოიყვნენ, რომლებიც ამბობენ რომ ფეხშიშველი სიარული მოლზე, მინდორზე, ქართულ მიწაზე არის ყველაზე დიდი სიჯანსაღის მომტანი და ესეც გვინდა რომ პრაქტიკულად ესეც ექიმ მერკოლასგან მოდის ეს, როგორც ამბობს ბატონო თექის. მე სასწაული რამ მოვისმინე დღეს აქ, ბევრი რამ, მაგრამ აი დასაწყისში ვეტყვი ერთ რამეს. მე არ ვიცოდი, ახლა დიდი ხანია ვიცნობ ბატონ თენგიზს, მაგრამ პირველად გავიგე, რომ 10 წელია პური არ მიჭამიაო. ესე იგი სახლად დავრჩი. რატომ არ უჭამია პური, ამით დაიწყებს ახსნას ამისი, მაგრამ თქვენ წარმოგიდგენიათ რა მდგომარეობაა, მაგრამ ის იქნებოდა, არ იქნებოდა ისე ძლიერი და კეთილი და დიცულოვანი კაცი, რომ არ იბრძოდეს იმისთვის, რომ ისეთი პური იყოს და ისეთი ხორბალი იყოს ქვეყანაში, რომელიც როცა მისი გადაცემა რომ მიდის ჩვენთან, პური როგორც სამკურნალო, ქართული პური არის ყველაზე დიდი სამკურნალო თვისებების მქონე. და აი სწორედ მას უნდა რომ აქ დაბრუნდეს ქვეყანა და ჯეჯილიც სწორედ იმის განვითარებაა, რაც მისი მონაწილეობით ძალიან ბევრმა საინტერესო პიროვნებამ დაიწყო, როცა ჩვენ დავიწყეთ პროექტი მეცნიერებას პლუს საკუთრება, პლუს ფინანსები, პლუს მენეჯმენტი, პლუს რეკლამა, ეს ხუთი კომპონენტი რომ ჩამოყალიბდა ერთად, ამის მთავარი, როგორც იტყვიან, ერთ-ერთი ყველაზე მთავარი წარმმართველი და სამეცნიერო ხელმძღვანელი იყო ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი. ამ დღეებში, ამ კვირაში აიღებენ იმ 30 გექტარზე, რომელიც ბატონი გოჩა ძასუხოვის მხარდაჭერით აღებული იქ, ესე იგი დაითესა და მოწესრიგდა. შეიძლება ვთქვათ, მოსავალი ვერ მიიღოს ისეთი, როგორადაც რაოდენობრივად, მაგრამ დღეს ყველა ამბობს, რომ ასეთი სუფთა ხორბალი საქართველოში დღეს რეალურად არ არის. ამავე დროს მის ეზოში ქალბატონმა მარიამ კიკაძემ, ესე იგი ასევე ცნობილი ადამიანების მხარდაჭერით და უპირველესად ამ საქმეს, როგორც გითხარით, ერთ-ერთი ამ პურის და ხორბლის საქმეს სათავეში ჩაუდგა ბატონი გოჩა ძასუხოვი, ძალიან ეროვნულ საქმეს, ძალიან ქართულ სახელმწიფოებრივ საქმეს და მეორე კიდე ბატონი კახა შენგელია, რომელმაც შეძლო ის, რომ 3 წლის შემდგომ საქართველოს 100 სახეობის ხორბალი ექნება აღდგენილი, განვითარებული თესლი, უსუფთავესი თესლი, ანუ ძალიან დიდი პროექტია ბატონებო ეს, რომელსაც მეცნიერთა კონგრესი ჩაუდგა სათავეში. და აი დღეს საუბრობთ ჯეჯილზე ჩვენ. აი იმ ხორბლის იმ განვითარებამ მოიტანა ეს ყველაფერი. ჩვენ მომდევნო კვირაში ტელევიზიაში ალბათ ბატონი რომანი, ბატონი თენგიზი, ბატონი ზურაბ ქუმსიაშვილი, ბატონი გიორგი წივწივაძე, ქალბატონი მარიამ კიკაძე, ყველანი ესენი დასხდებიან, რომ რეალურად კიდევ უფრო მეტად განვავითაროთ. აი ასე, რომან რურუას ეზო. ეს ეზო ხშირად გვინახავს, ერთ პატარა მის მონოვკედზე ვზივართ. აი ეს არის მისი სახლი, რომელიც მისი პროექტით არის აშენებული, ირვლის სიმწვანეა, ღეებია. ერთი რამე მინდა ბატონო რომან, ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ და ბატონ თენგიზ, წეღან აქ მე ერთ პიროვნებას შევხვდი, პრაქტიკულად ოჯახის წევრია, არ ვაკონკრეტებ ახლა და თქვა, რომ ვერ გავტეხეთ მამაჩვენიო წელში ვერ გავტეხეთო, რომ თუ არ მოიწამლაო, ისეაო ეს ქაროსანა და ბევრი რამო, ესე იგი უკვე მოსავალი აღარ მოდისო. და მართლაც დიდი პატრონობა უნდაო, მაგრამ ბატონი რომანი არის კატეგორიული წინააღმდეგი ამ მოწამვლის და ყველაფერი. აქ არის სუფთა, ყველაფერი ჯანსაღი, აი ესეთი გარემო. ღმერთო უმრავლე ასეთი განწყობის ადამიანები ქვეყანას და რატომ არ ჭამთ 10 წელია პურს? დავიწყოთ ამით. ბატონ თენგიზ, ბატონ თენგიზ ჯალიაშვილი. ბატონ თეიმურაზ, უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ცოცხალ ლეგენდასთან, ბატონ რომანთან, რომელსაც ჩვენ ბავშვობიდანვე უდიდეს პატივს ვცემდით, როგორც ცოცხალ ლეგენდას და დღეს დავწმუნდი, რომ არა მარტო როგორც მსოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო მოჭიდავე იყო, არამედ ეხლა ერთ-ერთი საუკეთესო ბიოფერმერია, რომელიც მე ზუსტად. ესე იგი, საოცრად გაოცებული ვარ, სასიამოვნოდ გაოცებული ვარ ბატონი რომანის აი ამ ყველაფრით, რაც მე მანახა ეხლა და უბრალოდ შევთავაზებ, ჩემთვის დიდი პატივია, რომ ასეთი ლეგენდა იყოს ჩვენი, შეიძლება ითქვას, წინამძღოლი იმ გაგებაში, კარგია. რომ ჩვენ ის ახალი ტექნოლოგიები, ის ახალი მიმართულებები, რაც ნება მომეცით მცირე პატარა იმას ვქნათ, რომ ქრონიკული დაავადებების გამომწვევი ფაქტორების აღმოფხვრის, რომელმაც პრაქტიკულად უკვე აღმოფხვრა ბატონ რომანმა აქ და რობერტ კენედი ეხლა იწყებს ამერიკაში ქრონიკული დაავადებების აღმოფხვრას. თქვენ კარგი რამ თქვით, რომ კენედი აქ უნდა ჩამოვიყვანო ამ ეზოში. ხო და. აი ეხლა ჩემთვის არის უმთავრესი რა. მე არ შერცხვება კენეტი ის, იმიტომ რომ მე მათ ოჯახებში ვარ ნამყოფ. ო, ეს კარგი რამე თქვით კიდე, კარგია. ღობე არა. აი რა კარგ რამეებს გალაპარაკებთ და რა კარგ რამეებს ისმენს ხალხი. ხო და რატომ არ ვჭამ პურს? იმიტომ რომ ხორბალს დღევანდელ დღეს აშრობენ, როდესაც მოვა მარცვლეული, აშრობენ გლიფოსატით, კანცეროგენული გლიფოსატით, ეს არის ჰერბიციდი, რომელიც სწრაფად აშრობს და შესაბამისად კარგად ინახება, მაგრამ რომელიმე მსოფლიოში ვინმემ ამიხსნას, რომ როგორ უნდა მოაშორო მერე ეს კანცეროგენული გლიფოსატი ამ ხორბალს, რომლისგანაც მერე ზაფხულში ისევ ისე რჩება და იმ პურშიაც გადმოდის. აი ამიტომ. ეხლა შესაბამისად ჩვენ და საბედნიეროდ ქალბატონი მარი კიკაძემ მოიძია, შეიძლება ითქვას, საუკეთესო უძველესი ქართული ჯიშები, ქართული ხორბლის ჯიშები, რომელიც უკვე აწარმოებს და დღეს ქალბატონი მარი უკვე ჩვენთან ერთად იყო და დღეს წავიდა, რომ ხორბლის მოსავალი, პირველი მოსავალი დღევანდელ დღეს იმ ახალ თქვენს მიერ შერჩეულ კარგ მიწებზე მოყვანილი ხორბალი მოსავალი გადმოგვცემს. ეხლა მე გთავაზობთ, რომ იმ ხორბლისგან შეიძლება დამზადდეს გადასარევი ბიოპური, რომელიც იქნება სამკურნალო და მე კიდევ ვთავაზობ ბავშვებისთვის მეორე, უფრო მეტად, აი შეიძლება ითქვას, ელექსირებით სავსე კიდობანს, რომელიც იქნება ამ ხორბლიდან აღმოცენებული ჯეჯილი. მას მწვანე სისხლსაც კი ეძახიან. მწვანე სისხლი. ხო, მწვანე სისხლსაც ეძახიან, რატომ? იმიტომ რომ იმ ხორბალში, მარცვალში ის პიგმენტები არ არის. და ეხლა ამასთან დაკავშირებით ძალიან საინტერესოა, რომ რობერტ კენედი რომ დაინიშნა, სწორედ ეხლახან იყო თეთრ სახლში განხილვა და რობერტ კენედიმ დაარცხა მუშტი და თქვა, რომ სინთეტიკური პიგმენტები, რომელიც არის ნავთობიდან წარმოებული, ავკრძალოთ. შესაბამისად, ნატურალურ პიგმენტებს მიეცა არნახული, კოლოსალური მოთხოვნილება. ეს არის საქართველოსთვის შეიძლება ითქვას მომავალი და შემოსავალი. გაბედული გადაწყვეტილებები მიიღეს, გადაბედული, ტექნოლოგიური სამუშაო ადგილების შექმნა და მე მინდა ქალბატონ მარის მივცე, რომ ნატურალ პიგმენტების გამოყოფა ერთი მხარეა, რომელსაც ცალკე იქნება სამუშაო ადგილების შექმნა, მაგრამ ქალბატონ მარის მინდა მივცე უფრო, რომ გამაუყოფლად პიგმენტების გამაუყოფლად შევქმნათ ისეთი ელექსირი კიდობანი, კიდობანი ელექსირებისა, რომელშიაც იქნება არა მარტო პიგმენტები ყველა ტიპისა, არამედ იქნება აგრეთვე მიკროელემენტები, იმიტომ რომ ეს ხორბალი გაიზრდება აი ამ ფოთოლში, რომელშიაც არის ყველა მიკროელემენტები. აი საქართველოში ძალიან ცოტა ვიცით. მე სამწუხაროდ მეც თქვენგან გავიგებ ხოლმე. ფოთოლიდან გამოიყოფა პიგმენტები, შემდეგ ანარჩენი მიეცემა ჭიაყელას, ჭიაყელა გადაამუშავებს და ორ პროდუქტს მოგვცემს. ეს იქნება პირველი მაღალი ღირებულების, მცირე მოცულობისა და მაღალი ღირებულების პროდუქტები, ნატურალური პიგმენტები, ამაშია მარტო მწვანე კი არა, ამაშია კაროტინოიდები, ამაშია ანტოციანები, ამაშია, იმიტომ რომ ქლოროფილი რო იშლება, ხო, მერე გამოჩნდება შემოდგომაზე ის ყვითელი და წითელი ისენი, ხო? შესაბამისად ამაში არის გარკვეულწილად ყველა ისენი. ეხლა უყურეთ, რომ ეს ამ ფოთლიდან წარმოებული ამაში არის ყველა ის მიკროელემენტები. პირველი, რაც გეკითხებით, რომ ახლა ბატონ რომან ბრწყინვალედ იცის, რომ პირველი რას იმაშვება ყველა ხეხილი, ყველაფერი ფოთოლი გამოდის პირველად. რატომ? იმიტომ რომ ამაში გროვდება ყველაფერი მიკროელემენტები. ეგაა ფილტვები. ო, ეგ არის მაგის ზუსტად და აი აქედან სწორედ იწყება მერე ნაყოფისა და იმაში გადასვლა აქ დაგროვილი. რამდენ რახე რამე ახალს ვიგებთ ბატონებო, ჩვენ რო ფოთოლი გვინდოდა შეგვეკრიბა დაგვეწვა, ეს კაცი ამბობს რომ ფოთოლი ყველაზე მნიშვნელოვანია მომავლის ჯანმრთელობისთვის. აი ამ ფოთლიდან წარმოებული ბიოსასუქი იქნება უნიკალური ვერტიკალურ ფერმებში დასანერგად, ვინაიდან ვერტიკალურ ფერმებში არის, ესე იგი, ზევით მიდის, არა ჰორიზონტალურზე, არამედ ვერტიკალურ ზევით მიდის და შესაბამისად ერთი ჰექტარი დაუშვათ ვერტიკალური ფერმა 100 ჰექტარს, ესა ექვივალენტია 100 ჰექტარი ჰორიზონტალურისა. შესაბამისად, ვინაიდან წყალდიდობა, ვინაიდან კატაკლიზმები არის ეს ისა ბუნებისა, ხო? სასწაული, ხო, წყალდიდობები ისინი შეიძლება გაანადგუროს. ამიტომ იმისათვის, რომ უზრუნველყოს თვითკმარი იყოს რაღაცა გარკვეული, ესე იგი, როცა არის ძალიან დიდი საფრთხე წყალდიდობისა ან რაღაცა ვარცხყოფებისა ან სხვა იმისა ან გვალვისა, შესაბამისად აუცილებელია რომ ერთს ჰქონდეს. გარკვეულწილად ეს ვერტიკალური ფერმები და ეხლა მსოფლიოს ყველა ქვეყნებში მიდის ეს ვერტიკალური ფერმები, რომელიც გარკვეულწილად შეიძლება იყოს მზის სინათლეზე წარმოებული, აგრეთვე იყოს იმ რაც ფოტოსინთეზის საჭიროა ლედებით ქართულად როგორც არის, არ ვიცი, იმ ნათურებით, რომელსაც ზუსტად იმ სინათლის სხივს აძლევს, რომელსაც ფოტოსინთეზის არის საჭირო. ეხლა შესაბამისად ისმის საკითხი, რომ აი ამ მიკროელემენტებით გაზრდილ ჯეჯილში იქნება მიკროელემენტებით სავსე, პიგმენტები სავსე და ამავე დროს იქნება უჯრედანა, რომელიც ბავშვების კვირწაწალის სისტემას გაასუფთავებს. მაგრამ ჯეჯილი როგორ შევინახოთ? ისმის საკითხი, ხო? მე შევთავაზე ქალბატონ მარის, რომ და აუცილებლად უნდა ითქვას, აი რა ვიცი, ჩვენთვის არის შეიძლება ითქვას ღმერთის კალთით დაბერტყილი გუნდი, რომელიც ბატონი ექიმი ზურაბ გუმშიაშვილი, ბატონი გიორგი წივწივაძე, რომელიც არიან მართლა ინოვატორები და ოქროს ხელების მქონე და ბრწყინვალე საღათმოაზროვნე ხალხი, რომლებიც არიან გარკვეულწილად რა, რომ უკვე დაიწყეს მათ ვერტიკალურ ფერმის საპილოტე დონეზე წარმოება ამ ქალბატონ მარი კიკაძეს ქართული ხორბლის ჯიშებისა, რომ ჩვენ ვაწარმოოთ ჯეჯილი ბავშვებისთვის. და ეხლა როგორ იმას ვქნათ? მე შევთავაზე მსოფლიოს ოქროს სტანდარტი, იმიტომ რომ ფარმა ინდუსტრიაში გამოიყენება როგორც იდეალური საუკეთესო შენახვა ბიოაქტიური ნაერთებისა. ეს არის ლიოფილიზირება. რა არის ლიოფილიზირება? ლიოფილიზირება არის გაყინვა და სუბლიმაცია, ანუ გაყინულიდან წყლის მოშორება და ორ პროდუქტს გვაძლევს. ერთი არის ისა სუბლიმირებული წყალი, რომელიც არის ისაც იდეალური დეტოქსიფიკაციისთვის ადამიანის ორგანიზმისთვის გადასარევი ისა, იმიტომ რომ დაახლოებით 80% ამისა არის სტრუქტურული წყალი. ის სტრუქტურული წყალი არის გადასარევი თირკმელებისა და ღვიძლისთვის და ლიმფისთვის გასასუფთავებლად გადასარევი. ის წყალი ცალკე დაიჭირება, ხოლო ეს გამშრალი არის ოთახის ტემპერატურაზე ინახება ყოველგვარი პრობლემების გარეშე წლობით, ლიოფილიზირებული პროდუქტი. შესაბამისად, ეს იქნება მისი ფხვნილი 100 გრამი, რომ დღეში საბავშვო ბაღებში, სკოლებში მიეცეს ეს ბიო სერტიფიცირებული ორგანული ხორბლიდან წარმოებული ჯეჯილი, ეს იქნება ბავშვების იმუნური დაცვის სისტემის გაძლიერება. მე აბსოლუტურად კატეგორიული ვარ, რომ ყოველ წელიწადს ამერიკაში და სხვა იმებში ყოველ წელიწადს გრიპის ვირუსის წინააღმდეგ ასრებს უწარმოებენ. რა თუნდა გრიპის ვირუსის იმას გაუძლიერე იმუნური დაცვის სისტემა იმ ბავშვს და მოერევა ყველაფერს. ხო, მოერევა ყველაფერს. ამას სჭირდება მიკროელემენტები, ამას სჭირდება ის პიგმენტები, რომელიც აი და ეხლა ბატონ რომას გადავცემ, ჩემი ოპონენტი იყოს რა. ბრძანეთ. ბუნებრივობის გაკრიტიკება არ შეიძლება, რადგან ის შექმნილია ბუნებისაგან და ბუნება ღმერთის. ღმერთი არის ბუნება, ჩვენი ღმერთი არის ბუნება, რომელსაც ყოველ დღე შევციცინებთ, ნეტავი ისეთი ამინდი იყოს, როგორც ჭირდება ამ ქვეყანას დღეს. გახმა მიწა ვიძახიეთ, გასკდა მიწა, წყალი არ არის. ნატრუნო შეხვეწებით ღმერთს, იქნებ გადმოვიგდოს ცრემლები თავისი. ცრემლებია ეს ღმერთის ცრემლებია ჩვენი, სხვა კი არაფერი არ არის. რომელიც ყველაზე მთავარია ადამიანის ცხოვრებაში, ბუნებაში. წყალია ყველაფერი, სადაც წყალი არ არის, სიცოცხლე არ არის. ეს ხომ ყველამ ვიცით. სიკვდილია იქ, სადაც წყალი არ არის. ყველაფერი მკვდარია. ამიტომ წყალი ნომერ პირველია და ამიტომ საქართველო მადლობა ღმერთს, ბუნების სიკეთე მაგას არ აკლია, ზომიერი ჰაერია, ზომიერი ნალექია, ყველაფერი ზოგჯერ გადაჭარბებული, ზოგჯერ ისე, მაგრამ ეს ბუნების კაპრიზი, თვითონ კი არ არის ბუნება, რას დროს არ არის კაპრიზი, კაპრიზნობს ჩვენი დაუდევრობით. ბუნება კაპრიზნი გახდა. ამდენი უბედურობა, ამდენი მოწამლული ჰაერი, ამდენი ზარბაზანი, ამდენი ტანკი, ამდენი ქიმიის გავრცელება ამ დედამიწის ზურგზე ვერ აიტანს ბუნება ამას, ცოდვაა ბუნება. ვერ აიტანს, იმიტომ არის ეს კატასტროფები და უბედურობები. ეხლა მოიგონებს რაღაცა არნახული სასწაული. თქვენ თუ აკვირდებით, ამერიკაში რამხელა წყალდიდობებია. რუსეთში რამხელა წყალდიდობაა. რამდენი ცეცხლია და რა უბედურობაა კანადაში, ამაზონში, ციმბირში. ეს ციმბირის ტყე და ამაზონის ტყე, ეს ჩვენი ბუნებაა. იქიდან მოდის ეს აირი, აქედან იქით მიდის და სტუმრიანობა ბუნებასაც ახასიათებს თავისი. დღეს აქ არ გახსოვთ თქვენ ჩერნობილის რომ მოხდა კატასტროფა, მეოთხე დღეს რაჭაში აღმოჩნდა ეს ფონი. ამიტომ ეს ჰაერი ერთ ადგილას არ არის. ამერიკიდან მოდის, აქედან მიდის და ეს ქვეყანა ადამიანის მიერაა გადასარჩენი და ადამიანისთანა მტერი ბუნებას არ ყოლია მისი ცხოვრებაში დღემდის. აი აგერ ძალიან კარგ რამეს ვწერთ, ქალბატონი ნინო გვწერს, რომ აი ყოველკვირეულად ასეთი ლექციები რომ იყოსო ძალიან ბევრ რამეში სასარგებლო და კარგი იქნებაო და მე მახსოვს ბატონ რომან თქვენთან წავიკითხე ერთხელ რომ ესე იგი ქვეყანა ცხოვრობსო კაბინეტებში შექმნილი კანონებითო. ქვეყანა უნდა ცხოვრობდესო ბუნებრივი კანონებით და კაბინეტში შექმნილ კანონებს ბუნებრივი აქვს გამორთულიო. ხო და ნუ ამიტომ მე აი ამიტომ ვარ ჩვენ ამ ბუნებაში და ამიტომ სხვა შორის რა ვიცი მერე ალბათ თქვენ ორივენი, მაგრამ მეც მინდა ზოგჯერ ჩავერთო რომ ერთხელ ძალიან თქვენ ესრებოდით ბატონ თენგიზ ითქვა იმის თაობაზე რომ ჩვენთან აგრესია ძლიერდება, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ საკვებს ვიღებთ, რომ ეს აძლიერებს აგრესიას. გარედან შემოტანილი ტყვიაა ძალიან ბევრი ამ პროდუქტებში. ეხლა ჩვენ ამ პროდუქტებზეც რო ვილაპარაკოთ, კატასტროფული მდგომარეობაა ჩვენს პროდუქტებში, კატასტროფული. ლაპარაკი ხალხი მიატოვებს რა. ხო, მაგას ვამბობ, რომ ისე ნეტავი მართლა ისე მოხდებოდეს, რომ ყველას ჰქონდეს რაღაც შემოწმების საშუალება, როგორც ამის წინ ვნახე, რომ შევამოწმოთ ამდენი ნიტრატები შეიძლება. ადამიანი ამბობს, რომ ამის ჭამა კი არა, სახლში შეტანა არ შეიძლებაო, 1000 ჯერ მეტი ნიტრატი არის საზამთროში. გინახავთ თქვენ რას ვერ ჩით, აგერ ხალხს რას ვერ ჩით, როგორ შეიძლება ბრძანეთ ბატონ. ძალიან მოკლე ჩათვლა, ძალიან კარგ საკითხს შეეხეთ ბატონო თეიმურაზ. უპირველეს ყოვლისა, აი ამ ფოთოლში, რომელიც აგერ რა ბედნიერებაა რომ ბუნებრივ ფოთოლს მოწვიტავ და ფოთლის დამცველი ვხდები დღევანდელი დღიდანო. პირველი რომ აი ამ ფოთოლში დაგროვილი მიკროელემენტები რამდენია იცით? ვინმე აი საქართველოში ვისაც გინდა კითხოთ, იცის რამდენია ფოთოლში? ესე იგი ყველა ხე, ყველა ბუჩქი, ყველაფერი თავისთვის იცის იმან რა მიკროელემენტები ჭირდება მას. ყველა პროფესორს უკეთესად, ყველა აკადემიკოსს უკეთესად. მაგრამ ეს ჩვენი ცრუ პროფესორები და ცრუ აკადემიკოსები აძლევენ ამ მცენარეებს და ამ ხეხილს და იმას ყველას NPK-ს, აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, რომ რაც შეიძლება მეტი მოიყვანო, ბუტაფორია. კვებითი ღირებულება არის ნოლი. ადამიანის ორგანიზმში აღმოჩნდა 60 მაკრო და მიკროელემენტი. 60, ოღონდ 25-ის ვიცით რას აკეთებს, დანარჩენი არ ვიცით არავის. ოქროს კი აღმოჩნდა გულთან და ზოგი ოქროს კაციაო. ალბათ ამაზეა დამოკიდებული, რომ ჩვენ მიკროელემენტების გარეშე, ვიტამინების გარეშე, ესე იგი ჩვენ თუ არ გვჭირდება ის მიკროელემენტები, მაშინ ჟანგბადს როგორ გადაიტანს ერითროციტები რკინის გარეშე? ცინკი და სელენიუმისა და მაგნიუმისა და იმის გარეშე ჩვენი გულის კუნთი ვერ იფუნქციონირებს. შესაბამისად, არის ქრონიკული დაავადებები. მიკროელემენტების დეფიციტი აქვს 2 მილიარდზე მეტ ადამიანს. და ეხლა გეკითხებით კიდევ, რომ რატომ ვთქმი ხოლმე ვარს ყოველდღიურად, როცა ვყიდულობ იმაში? მხოლოდ იმიტომ, რომ ზევიდან არის უამრავი შხამქიმიკატები მისხმული და ეხლა გაჩვენებთ, რომ მე ამას გავყბიჩავ და ერთი გრამი არ არის. ხო და ბედნიერება ბატონო რომან, ბედნიერება. და უცხარო, აი პექტინია, ეს არის უნიკალური ბუნებრივი ისა, რომელიც წმინდავს კუჭნაყარის სისტემას და აი ეხლა ეს ატამი არის თავისით ამოსული. ხო და აი ეხლა გავყბიჩავ ამას და შევახრამუნებ იმ დიდებს და ღმერთო მაღალო საქართველოში გვიმრავლოს აი ესეთი წარმოებული, ბიოწარმოებული პროდუქტები, რომ ბავშვების ჯანმრთელობა და მომავალი ჯანმრთელობა იყოს ბავშვებისა რა. ღმერთმა კარგად გამყოფოს აი კარგია, უბრალოდ ეს ატამი აი აგერ მირკე თავისით ამოვიდა და რახან თავისით ამოვიდა ბუნებამ მომცა ესა და გავუშვი და იზრდება და წელს პირველი ნაყოფი მომცა. კარგია. ხო და რაც ნამყენები მაქვს, სიცივემ ყველა გამინადგურა, ატამი არა მაქვს ეს და ამან ბუნებით ბუნებრივი ამოსული ბატონო, ეგერ არის ეს ხე, ეგერ დგას. და ისეთი ატამია რომ. ესე იგი, აი წეღან რო ამბობდით, სასაულია ეხლა და ძალიან კარგ მაგალითებს უჩვენებთ ეხლა თქვენ აგერ და ესე იგი, აი ტყვიის შემცველობა იმდენად დიდია, მე არ ვიცი, ერთხელ გამოსვლაში მეცნიერებმა და ქალბატონმა მარიამმაც თქვა, რომ ხორბალში, საქართველოში, კახეთში 12-13 ეს არის ერთეული ტყვია. მაშინ როდესაც ვთქვათ, საერთოდ ტყვია თუ არ იქნება, ასეა ხო, ჯობს ალბათ ხო? და ქალბატონმა მარიამმა დაიყვანა იქამდე, რომ 0.1-ია, 0.1. ესე წარმოიდგინე ეხლა რა განსხვავებაა. ეს საჭირდება, ეს ბუნებრივობა. ხო, რა თქმა უნდა, ნუ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა ყველა იმ ბიზნესმენს, მეწარმეს, რომელიც ასეთ იმას დაუჭერენ მხარს, არა რაოდენობას, არამედ ხარისხს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა ბატონ რომ არის, აი მისი ოჯახის წევრები მეუბნებოდნენ, რომ ვერ გავტეხეთო ისინიო, რომ უკვე აღარ მოდისო ბევრი რამ, ფაროსანმა მართლა მოკლა ბევრი რამ, ძალიან ბევრი რამ, თქვენთანაც ასეა ხო ბატონ რომა, ფაროსანამ დაგაქციათ პრაქტიკულად. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ამას თუ რა მეშვი. მწვანე ფაროსანა გაჩნდა უკვე ამ პერიოდში მწვანეა და მერე კარეჩნი გამოდის. როგორ უნდა მაგაზე ერთი კარგი აბა ბრძანეთ. მე მთხოვეს იმერეთიდან და სხვა იმიდან ბიჭებმა, რომ რა გაუკეთოთ ამ ფაროსანას. მე ვუთხარი გამოიყენეთ. და გაოცნენ ისინი სულ ყველა. ფაროსანი არის გდიდებული სასუქი. შეაგროვეთ, მე ვუთხარი მექანიკური შემაგროვებლები გავაყენებინე. შეაგროვეთ, ჩამომიტანეს, გავატარე ხორცის მაშინკაში, გაურიე იმაში, ქართულ იმაში ცეოლიტებში და გენიალური სასუქი შეიქმნა, რომელიც იცავს ისა დათესვისას, ამოვიდა გადასარევისა, ძალიან კმაყოფილები არიან, რომ და ეხლა ფაროსანას ქიმიურად კი არ იმარშვებიან იმაში საქართველოს რამოდენიმე რეგიონში ფულსაც კი აძლევენ შეგროვებულში, რომ მოიტანონ ეს ფაროსანა და ბატონო რომან, გამდიდრებულ ხართ, აგერ რამდენი ფაროსანა თუ გყავთ? რამდენ ხე, რა ვიცი რამდენია აქ, ვერ მოვხსენე. და ძალიან ადვილად მათი დაჭერა ხდება სინათლეზე მიზიდულობით. ღამე. ღამე. სასაულოა, აი, ამდენ რამ კარგ რამეს გავიგებთ უბრალოდ. მე ყოველთვის როცა მეცნიერებს მოусმინე, მივხვდი რომ ქართული პოლიტიკა იმიტოა თქვა დაშხამული, რომ დაშხამულია ეს პროდუქტები, რომელსაც ვიღებთ და ხო და არ არსებობს პოლიტიკოსი არ არის ქვეყანაში, რომელიც იბრძოდეს პესტიციდებისა და იმის წინააღმდეგ. ყველანი ამათ ვაჭამობ ფაროსანს. არა, მე ვამბობ იმას, ეს ძალიან ესე არ შეიძლება რომ ჩვენ თურქეთიდან ამდენი შხამქიმიკატი შემოქონდეს, არ შეიძლება რომ თურქეთში რასაც თვითონ არ ჭამენ, ის პროდუქტები ჩვენთან მოდიოდეს. დღეს ბატონმა თენგიზმა ბრძანა, რომ ამერიკაში იმდენი რამ აიკრძალა უკვე კვების პროდუქტები, ისინი ხომ მუშაობენ ის საწარმოები, გაქვთ ყველაფერი ამერიკიდან. თქვენ ბრძანეთ ბატონ თენგიზ რო არ იყოს, თქვენ ბრძანეთ ხო ეს დღეს და დაასრულეთ. უდიდესი საშიშროებაა, რომ ამერიკაში უკვე აღარ გაიყიდება. ვინაიდან ეხლა ხარ ნაყინის მწარმოებელმა უდიდესმა თურქულმა ფირმამ გამოაცხადა, რომ მე ამოვიღებ ამ უდიდესმა როგორმა ფირმამ? ბატონო? თურქულმა ფირმამ? რომელიც არის ნაყინის მწარმოებელი. და ოფიციალურად გამოქვეყნდა მისი და ამ მართველისა და რობერტ კენედის ერთობლივი ისა რეზიუმე, რომ ისინი ნაყინში სინთეტიკურ ისევ ვბრუნდებით ეხლა, ყველას დიდი მადლობა, ვინც იყავით ჩვენთან ერთად, ვინც შემოგვიერთებით, ვინც გააზიარებთ. ეს არის ძალიან დიდი ჰაერივით საჭირო საუბარია ქვეყნისთვის, ადამიანებისთვის, ოჯახებისთვის, ჩვენი ჯანმრთელობისთვის, ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია. უბრალოდ ისეთ თემაზე საუბრობდით ბატონ თენგიზ, დღეს მახსოვს, რომ თქვენ თვით რომ დედები შეიკრიბენო, ერთ-ერთმა თქვა რომ უარი, რომ არ გავაკეთებ, არ ამოვიღებ, ბრძანეთ, დიახ. ერთ-ერთმა ფირმამ გამოაცხადა, რომ ჩვენ ვეწინააღმდეგებით და სინთეტიკურ პიგმენტებს არ ვიყიდითო. <laughs> იმდენი ჭკუა არ ქონდა იმ კაცს, რომ ესე იგი ბაზრის მოთხოვნილება არის უსინთეტიკო პიგმენტებზე. და დედებმა ამერიკის გამოაცხადეს, რომ ჩვენ არ ვიყიდით ამის მიერ წარმოებულ პროდუქტებს. და გააკოტრეს. აი ყოჩაღ დედებს, აი ეს აქტიურობაა ნუ. დედები ამერიკის აღმოუდგნენ მხარში რობერტ კენედის, ეს არის უძლიერესი მხარდაჭერა და მე ვოცნებობ, რომ საქართველოში დედებმა, ასევე როგორც ამერიკელმა დედებმა შექმნეს გაერთიანება და მისი პრეზიდენტი არის გადასარევი პიროვნება ქალბატონი და აი სწორედ აი ამ კუთხიდან ჩვენ შეგვიძლია რომ დედების მოთხოვნას გაემორჩილება ნებისმიერი მთავრობა. არ არსებობს და ნებისმიერი ფირმაც, იმიტომ რომ თუ არ იყიდიან თავიანთი ბავშვები. ძალიან კარგი იქნება დიდი მოძრაობა, მართლაც ამ პესტიციდების წინააღმდეგ თუ არ გამოქვეყნდა ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები მომავალი იწამლება. ვისთვის აწყობთ ამ მიტინგებს და იმეებს, თუ არ მოითხოვთ სწორედ იმას, რომ აკრძალონ შხამქიმიკატების შემოსვლა. სიკიმის შტატი მილიარდ ნახევრიანი ინდოეთის, რომელმაც ჩინეთსაც კი გადაუჭრო, გადააჭარბა რაოდენობით. მოსახლეობით. 2016 წელში სიკიმის შტატის გუბერნატორმა უკვე მიაღწია 100%-იან ორგანულს და იჭერდა ციხეში, ვინც შხამქიმიკატები შემოქონდა. 2016 წელში მიიღო 100%-იანი ორგანულის, 2018-ში ფაოს ოქროს ოსკარი მიიღო, რომ მან შეძლო ასეთი გასაოცარი შედეგები დადო იმაზე, მსოფლიო იმაზე. ეხლა ასეთი კიდევ 8 შტატი გადადივა. თითოეული შტატი საქართველოზე რამდენჯერ მეტია თქვენ დაითვალეთ რა ამ იმაზე. თუ ინდოეთის შტატი ფიქრობს თავის მოსახლეობაზე, რომ მიაწოდეს სუფთა აი ესეთი, როგორც ბატონ რომანოს იმაშია, რომ მე არ მეშინია ამ ვაშლის და ზევიდან შხამქიმიკატები არაა და პირდაპირ შემიძლია რომ ეს პექტინი და ისინი მივიღო და ჯანმრთელი ვიყო და ესე იგი გრძნობ რომ აი თითქოს ელექსირი შემოდის ჩემს ორგანიზმში. აი ეხლა ამა ტამსაც მომაწოდა, ამა ტამსაც სიამოვნებით გაყვიჩავ და ორგანოლეპტიკური თვისებებით ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რომ პამიდორს, ჭოპორტის პამიდორს რა სუნი და რა გემო ქონდა. რომელ პამიდორს აქვს ეხლა სუნი და გემო გეკითხებით მე თქვენ ეს ბუტაფორია და ეს ბუტაფორია როდის უნდა მორჩეთ? როდის უნდა მორჩეთ თქვენი ჯანმრთელობის საწინააღმდეგოდ ამ ბუტაფორის? დიდი გადაცემაა დღეს რომან რურუას ეზოდან, ამ ეროვნული კაცის ეზოდან. დიდი შემოძახილია ყველასთვის, ბატონებო, დავფიქრდეთ ბატონებო, ეს ორი ბუმბერაზე პიროვნება ზის. აქ სპორტსმენზე არ არის ლაპარაკი და არ არის იმაზე, რომ მეცნიერების დოქტორი, ბიოლოგი, ამდენი ხანი ევროპაში დირექტორი იყო ინსტიტუტის, ამაზე არ არის საუბარი. ისე მათ აქვთ დღეს ის პოზიცია, რომელსაც მხოლოდ პროგრესული ადამიანები იზიარებენ და კი გასაგებია ეხლა ზოგი ფიქრობს, რომ რა ვქნა ჭამა მინდაო, ჩვენ რა გვინდა, გაძღომა გვინდა თუ პროდუქტი გვინდა, რომელიც გვაცოცხლებს. და ესე იგი ბატონი დღეს ყველაზე კარგია და ძველი იმიდან მოდის, რომ ყველაზე დიდი სამკურნალო, ყველაზე დიდი წამალი არის საჭმელი. ასეა ხომ, სწორად ვამბობ ბატონო თენგი, საჭმელი არის ყველაზე დიდი წამალი. საჭმელი უნდა ვაქციოთ წამლად. ჰიპოკრატემ თქვა, დავასრულო. დიახ, მაგას ვამბობ. ყველაზე მთავარი რა არის, რომ ექიმები გამოდიან, აი უბრწყინვალეს ინგლისელი და ამერიკელი ექიმები და ექიმებს არ ასწავლიან საკვების ისა ფუნქციას. რომ ესე იგი ასწავლიან ფარმა ინდუსტრიის მიერ წარმოებულ ყველა სინთეტიკურ იმებს, წამლებს, მედიკამენტებს, არ ასწავლიან კვებითი ღირებულება რა აქვს და რა არის ეს ყველა. 14 საათი ისწავლებაო მარტო კვების ისა. ნუ ეს საოცრებაა, ხო? და ეხლა უკვე ყველამ აღიმაღლა ხმა, რომ ექიმებს ასწავლონ, ექიმები პრაქტიკულად არიან გამყიდველები მედიკამენტების და მათ აწყობთ, რომ ქრონიკული დაავადებები მეტი იყოს, მეტი გაყიდო, მეტი შემოსავალი იქნება. დიდი განღებულობენ შემოსავალს. ხო და ეს ამარცხვინოა და ძალიან ბევრი კეთილსინდისიერი ექიმი არ იმარჯვება, არ მიყვება ამ მიმართულებას. და აი ეგ არის უმთავრესი, რომ საქართველოში უნდა აიკრძალოს ექიმების მიერ ეხლა დაიწყო ხო ის ფარმაინდუსტრიის მიერ გამოწერილი რეცეპტები და იმით რომ იმას ნარკოტიკები და უამრავ უბედურება, იმდენი ანტიბიოტიკებს უწერენ, რომელიც არ უნდა გამოუწერო. რა ჯანდაბად უნდა ანტიბიოტიკები, რა ჯანდაბად უნდა ის აცრები, როდესაც შეიძლება რომ აი ამითი და ამითი ადამიანის იმუნური დაცვის სისტემა გააძლიერო და როცვილო და გამოფხიზლით რა. ჭიას კარგად ცხოვრობთ ამაში. ხო. და საერთოდ ამბობენ რომ ის პროდუქტი ჭამენ, რომელიც ჭია არისო, გამონათქვამიც არის. საფრანგეთში უფრო ძვირი ღირდა. აი ეს ჭია ისენი და ამ ჭიასაც დავიცავ ამას, უბრალოდ სხვანაირად უნდა ამას დაცვა, მექანიკური დაცვა უნდა რომ არა. სადაც ცხენი სვამს წყალს, ის წყალი არის ყველაზე სუფთა წყალი. სადაც ვთქვათ ჭია არის რამე შიგნით არის, ის არის ყველაზე სუფთა ხილი, იმიტომ რომ ისინი სხვაგან არ მიდიან, ძალიან ბევრი რამ. მომავალი გადის ბატონ რომანის ეზოზე. ეგ გეთანხმები და მე ამას დიდი ხანია უბრალოდ მე ვამბობ იმას, რომ მე რო ბატონ რომანის თაობაზე მცოდნებოდა ადრე, რაც ამას აქვს გაკეთებული ეხლა იმერეთში რო ვიყავი, მე გეუბნებით რომ მისი ძალიან დიდი ამ იმერეთში იქნებოდა შექმნილი. მე ეხლა აქედან მინდა ბატონ რომან რურუას ეზოდან დიდი მადლობა უთხრა. ქუთაისის და იმერეთის ინტელიგენციას, აი რომელიც მაშინ ქუჩაში გამოვიდნენ, როდესაც მე გადაწყვეტილება მივიღე და ბაზრები და ბაზრობები დავკეტე 97 წელში და ვთქვი, რომ თურქულ პროდუქტს არ გავყიდი, არაფერს არ გავყიდი და ატყდა და მთელი საქართველოს ბაზრობების აქცია მომიწვეს ქუთაისში მერიასთან. 1997 წლის 1 აპრილს, როდესაც აღმაშენებლის პროსპექტზე ოტე იოსელიანი მთელ საქართველოში აი ხეებს რგავდა, აი როგორც აგერ ბატონ რემონს აქვს, ჩამოიტანა მთელი საქართველოდან ხეები, რომ ხეხილის გზა გვქონდეს ერთიო და იმ დღეს მოგვიწვეს აქცია. და პრეზიდენტი მირეკავდა შეცვალე ჩაქოლავენო, მე ვუთხარი მირჩევნია ჩამქოლონ. დიდი მადლობა ყველას, ოტე იოსელიანი იყო, რეზო ჭეიშვილი იყო, მთელი მწერლობა, მთელი ინტელიგენცია დადგა, ხმა მოიღო. დიდი მადლობა რაზო ჩხეიძეს, რომ ჩამოვიდა და გაზეთში რო გამოვაქვეყნე, ქუთაისში არც ერთმა გაზეთმა არ გამომიქვეყნა, რომ ეს ბაზრები და ბაზრობები მოკლავენ საქართველოს სოფელს, კვების მრეწველობას, რომ ჩვენ თურქული პროდუქციის გამსაღებელი ვიქნებით. აი ეხლა ერთ რამეს ვამბობ, რომ 97 წელში რეზო ჩხეიძემ გაზეთ ქართულ ფილმში გამოაქვეყნა ჩემი წერილი, რომელიც ეხება რომ ბაზრები და ბაზრობები და აქცევენ საქართველოს. როგორ არ ვცემ პატივი ვთქვათ, აი ესეთ პიროვნებას და როგორ მიყვარს ბატონი რეზო ჩხეიძე, რომ არც ერთმა გაზეთმა არ დამიბეჭდა, ფულსაც მიხდიდით, არ დაბეჭდეს და ბატონმა რეზო ჩხეიძემ წაიღო და თქვა, რომ უნიკალური ანალიზიაო. ანალიზი რაც ვთქვით, მე ჩემი გაკეთებული არ იყო მეცნიერების. მე იმიტომ ვზივარ დღეს აგერ ბატონი რომანი არის პრაქტიკული პიროვნება. ეს კაცი ძოხას წველის თვითონ ხნავს, თესავს, ბარავს, უვლის ამას ყველაფერს. ესე იგი, მსოფლიოში ცნობილი პიროვნება, კომპლექსი არა აქვს ამისი და უვლის ამოდენა ეზოს და ოჯახიც ასეა მოწყობილი. თქვენ აი აგერ დღეს ეხლა წუხელ ვიფიქრე რომ შევხვდით რაღაც საუბრები გქონდა და დაგირეკეთ და მითხარეთ რომ რომან რურუასთან სიამოვნებით და ამაზე სასაუბროთ ყოველთვის და გადადეთ ყველაფერი. თქვენნაირი ხალხი ეს განწყობა გადაარჩენს ამ ქვეყანას. დღეს რომან რურუას ეზოდან ძალიან დიდი საუბარი, ეროვნული საუბარია. მე ადრე მქონდა ბატონ რომანთან საუბარი და დღეს კიდე უდასტურებ რომ აი მეცნიერთა კონგრესის დროში აი პირდაპირი გადაცემა ჩვენ ვერ შევძელით, არ გვაქვს აპარატურა, თორე პირდაპირი გადაცემა Facebook-ით კი არა, რომ აი აქედან პირდაპირ რომან რურუას ეზოდან პირდაპირი გადაცემა ძალიან ცნობილი ადამიანების მონაწილეობით, რომ ქვეყანა მიხვდეს იმას, რომ ის რაც ვთქვათ დაკავშირებულია ორგანულ პროდუქტებთან, ბრძოლასთან შხამქიმიკატების, პესტიციდების, აი ამ ყველაფერი ამ უბედურებების, საწამლავის და ყველაფერი ამის წინააღმდეგ, ამას ჭირდება მეცნიერების, ინტელიგენციის ძალიან დიდი დგომა, ამას ჭირდება ხალხში ამის გაცნობიერება. ჩვენ უკვე საფრანგეთშიც კი აღარ ვლაპარაკობ, თურქეთში თქვეს, რომ რას ჭამთ საქართველოში ისეთსო, რომ ამდენი ავადმყოფი, კიბოთი ავადმყოფების იქ მიდიან. და მე ვუთხარი იმას, როცა მითხრეს რა ვჭამთ და თურქეთიდან ჩამოტანილ პროდუქტებს და რო ჩამოვუთვალე, მითხრა რომ მაგენ ჩვენთან არ შეიძლება ფათოღლი ფქვილის ჭამა ჩვენთან არ შეიძლებაო. კვერცხისმდებელი ქათმის ჭამა ჩვენთან არ შეიძლებაო. ბევრი რამ ჩამოთვალეს და ჩვენთან საქართველოში ჩამოაქვთ, გაანადგურეს. რომან რურუას გაუნადგურეს ისეთი წარმოება, რომელიც აი სკანდინავიის ქვეყნებში გაქონდა მას, ესე იგი ადიდასის ფორმები ხუთ ქვეყანაში, ანუ იქ სადაც აწარმოებდნენ, მაგრამ როდესაც ტომრებით შემოატანინეს აქ და წონით მოაქვთ, უხარისხო, გადასაყრელი, როგორც იტყვიან ეხლა და მოკლეს წარმოება, მოუკლეს, ხო? ჩვენ ეს გვგონია რომ იაფი. ხო გახსოვთ როგორი გამოთქვაა ევროპიდან თქვენ ჩამოდი იაფი ძვირი გვიჯდებაო, ინგლისის პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის, რომ ყველაფერი იაფი ძვირიაო. იაფი მასწავლებელი ძვირია. და იაფი საჭმელი ძვირია. ყველაფერი იაფი არის ძვირი. ჩვენ პრაქტიკულად მოწამლული გავხდით. ბატონი რომანი ამბობდა წეღან, რომ ძველად 82-84 წელი იყო საშუალო ასაკი და ჩამოვარდით აგერ ქვემოთ. დემოგრაფია ჩვენი რა მდგომარეობაშია კიდე და ბევრი რამ და ნუ ეხლა რაღაც უნდა მივხედოთ ამას, ეს ზნეობრივი მომენტია კიდე, რომ შეიძლება კანონი გაძლევს უფლებას, მაგრამ როგორ შეიძლება შენი ქვეყანა და შენ ადამიანს აკადრო, როგორ შეიძლება შენს ოჯახში იყოს შენს ოჯახში იყოს სიკეთე, თუ შენ მოწამლულ პროდუქტს აჭმევ ადამიანებს. ბატონო დევო, თქვენ ამბობთ კანონი გაძლევს უფლებას. კანონი ვინ შეადგინა? კაბინეტში შეადგინეს და ბუნების კანონის წინააღმდეგ. გასაგებია ბატონო რომან და იმაზეა მე. შედგენილი კანონი ბუნებასთან უნდა იყოს შეთანხმებული. და კიდევ ერთი ძალიან აქტუალური საკითხია, რობერტ კენედის გუნდმა ეხლა ხან სულ რაღაცა ერთი კვირაა აკრძალა ვაქცინებში ვერცხლის წყლის დამატება. ვერცხლის წყალი და ემატებოდა როგორც ხო, ემატებოდა როგორც კონსერვანტი, და პრაქტიკულად მისი გამოყენება უკვე როგორც კონსერვატად ვაქცინებში და ეხლა ეს ვაქცინები ჩვენთან შემოვა და გამოფხიზლით, რომ ეს აი, კარგ რამეს ამბობთ, კარგ რამეს. დიდი შემოძახილია რომან რურუას ეზოდან ორი ძალიან ცნობილი პიროვნება ეხლა, მეტი რა უნდა იყოს ეხლა ადამიანი, რომელიც ბიოლოგია, მეცნიერების დოქტორია, 22 წელი გერმანიაში, საფრანგეთსა და იტალიაში იმუშავა, იყო ინსტიტუტის დირექტორი. დღეს აი ამ კენედი ჯგუფთან, მსოფლიოს ცნობილ მეცნიერებთან აქვს ურთიერთობები. როგორ შეიძლება ის შოთა ჩხეიძე, რომელიც ამერიკაშია, იქედან გვიგზავნის ყოველდღიურად, გვეუბნება, რომ ამერიკელები ამბობენ, რომ ფაროსანას წინააღმდეგ რად გინდათ ან თურქეთიდან რომ მოგაქვთ, ან ამერიკიდან, თქვენთან საქართველოში არისო ბევრი რამ, ნუ ვთქვათ, აი იგივე გახოკიძეს და სხვებს ვისაც აქვს გაკეთებული, ეს გამოიყენეთო, არა, ჩვენ ვიღაცამ უნდა შემოიტანოს, იმიტომ რომ მისი ჩემოდანი პარლამენტში ზის, ფულს აკეთებს, ხო არ შეიძლება რომ ადამიანები ჯანმრთელობაზე ასეთი ფული გავაკეთოთ, კაცო, როგორ შეიძლება ჯანმრთელობის საწინააღმდეგოდ მოქმედებთ, პირიქით მივეხმაროთ ადამიანებს და ჯანმრთელი ვერი და ქვეყანა ვიყოთ. არსებობს პარლამენტი და ეს აწესრიგებს ქვეყნის მომავალს და ბედს. სწორია? ვინ აირჩია პარლამენტი? უმრავლესობამ? ეს უმრავლესობა რო შტერი რო არის, ეს ხო იცი? ყველაფერში გეთანხმება. შეურაცხყოფა, მაგრამ ვისაც უნდა მიიღო შეურაცხყოფა. არა, მესმის, მაგრამ იყო უმრავლესობაში ჭკვიანი. ბუნებრივი არ არის? სად არის ასეთი ჭკვიანი? აგერ ტელევიზიის უნდა იყოს. ტელევიზიის გენერალური დირექტორი გვწერს, რომ აი ორი გენიალურ პიროვნებას უსმენთო და სწორედ ქალბატონ მანანას უნდოდა რომ მიიღო ეს წინადადება, რომ თქვენი ეზოდან ყოფილიყო გადაცემა აი სწორედ ასეთ საკითხებზე. ყველა კუთხე-კუნჭული აქ სუნთქავს, მოწესრიგებული, დავარცხნილი ეზო, გაკეთებული მთელი ოჯახი ამ განწყობითაა. ნუ რა ვიცი, ახლა ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს ახლა რა, ბედნიერება არ არის. აი ბატონმა რომანმა თავის იმაზე გადაგვიყვანა, ფეხზე გაიხადეთ, მოლში ფეხსაცმელებით ნუ დადიხართო. მოლს ნუ მიფუჭებთო, აგერ ფეხსაცმელებითო ფეხში შველება იარეთო. რა აგერ რა დოქტორი კაციც და რა გეხი რა? დოქტორი და მეც ასე ფეხშიშველი ვზივარ აგერ და ვიღებთ მიწის ენერგიას. ძალიან ეს ჯეჯილი ისევ მინდა ჯეჯილთან დავბრუნდე, ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი თემაა. ძალიან მე ეჭვი არ მეპარება რომ ბატონი კახა შენგელია, როგორც ვთქვათ, ცნობილია მეცნიერი და ისევე ბატონი გოჩა ძასოხოვი ეხლა ბატონი რომანის დიდი მეგობარია და როგორ აქებს და როგორ ადიდებს, ამის წინ ქუთაისში ვიყავით და სპორტსმენებს უთხრა რომ მაგას ვერ გამოიყენებ. ხო, მაგაზე დიდიო და კარგი კომიტეტის თავმჯდომარეო მოჭიდავეებს არ ყოლიაო და რაღაც ეს. მიხარია როცა ასეთი დაცვა შეუძლიათ იქ თანაც ძალიან კარგი სპორტსმენის იმაზე ვიყავით ჩვენ მაშინ ჩასული ქუთაისში ჩვენი დიდი მეგობარი თემურ აფხაზავას იუბილეზე რო ვიყავით და მაშინ უთხარით თქვენ მოჭიდავეებს და ნუ ეხლა ესეთი ადამიანები არიან ამ სათავეში და ეხლა რომ არა ასეთი ხალხი ვერ შეძლებდა ქალბატონი მარიამი იმის გაკეთებას, იმიტომ რომ იქ შეიძლება ვერ მოიწვიო 5 ტონა, 10 ტონა რომ იწევენ, მაგრამ ყველა ამბობს იმას, როგორ შეიძლება 5 ტონა და 10 ტონა მოიწვიო, თუ არავითარ სასუქს არ აძლევ და არაფერს არ აკეთებო და არ მიცა სასუქი, მოიწია ნაკლები, მაგრამ არის ისეთი, რომელზეც აგერ ბატონმა თენგიზმა განავითარა უკვე თეორიულად. სრულიად ახალი რაღაცა გითხრათ, რომელსაც დღევანდელ დღეს ალბათ იშვიათად თუ ვინმე ყურადღებას აქცევს. დღევანდელ დღეს დამტკიცდა, რომ ყვითლსაწვავის სისტემაში დაახლოებით არის მინიმუმ 50 ტრილიონი და მაქსიმუმ 100 ტრილიონი მიკროორგანიზმებისა. რას ამბობ? ის მიკროორგანიზმები იცავენ ჩვენს ორგანიზმს, ის მიკროორგანიზმები წარმოქმნიან სეროტონინის 95%, რომელიც ჩვენ განწყობაზე მოქმედებს და სწორედ აი ამ ვაშზე, რომელიც არის ბუნებრივი, აი ამ ატამზე, რომელიც არის ბუნებრივი, აი ამ იმაზე ბალახზე, აი ამ ხასხასა ჯეჯილზე, რომელიც იქნება იმიდან, იმაში იქნება ის მიკროორგანიზმები, მიკროელემენტები სხვა არის, მიხვდით რა არის? მიკროორგანიზმები, რომელიც არიან პრობიოტიკები, რომელიც ჩვენს ორგანიზმში შედიან და ეხმარებიან, რომ პათოგენები გამოაძევნონ. იქ დიდი ჭიდაობა მიდის. ბატონ რომან, ის ჩვენი აი ეს მიკრობები, სასარგებლო მიკრობები, პრობიოტიკებს ვეძახით მათ, რომელსაც გამოყოფენ. პრებიოტიკები არის ეს პექტინი, ეს ყველაფერი, ისინი გამოყოფენ კიდე პოსტბიოტიკებს და შესაბამისად ის პრობიოტიკები, ანუ სასარგებლო მცენარეები, სასარგებლო მიკრობები, რომელიც ჩვენს აი ამ მცენარეებს და იმებს გამოიყენებენ საკვებად და ერთდროულად ჩვენს ორგანიზმს უძლიერეს იმუნურ დაცვის სისტემას უკეთებენ და ერთდროულად იცავენ პათოგენების გამრავლებისგან. დალოცვილო მიითვით ბატონ რომანის იმაში, ეხლა ბევრი ხალხი მოვა ეხლა ჩამოყრილი მაშინ რომ შეჭამოთ ჩვენთან რა. ამ იმაზე. და რომ აი ყველაფერი, აი ამაში არის მიკრობები და არ გავრეცხებ. არც გავრეცხავ არასდროს, იმიტომ რომ ეს ჯობია პირდაპირ ჩაგფიჩო და მიკრობები, პექტინი, სასარგებლო ყველაფერი მიიღოთ. გაიხარეთ რა ხალხო, დიდი მადლობა. თენგიზ, ერთი გაუაზრებელ თემაზე მინდა გითხრათ. წყალი ნომერ პირველი საკვებია ადამიანისათვის კი არა, ნებისმიერი ჭიისთვის, ჭიანჭველისთვის, ყველაფრისთვის ეს წყალი არის. კი, მაგრამ ამ დიდ ქალაქებში, თბილისში, ქუთაისში, სოხუმში, ბათუმში წყალს სვამს ხალხი და კრანიდან მოხჩუხებს ეს წყალი. რა წყალს გვალევინებენ? მდინარის წყალს, ხო? გარეცხილს. რას უშობიან ამ მდინარის წყალს? ქლორს. აა, გაუმარჯოს, ეგ ის რო რა. ქლორს. კაი თემაა და ის რო რა, ბონება. ქლორს უშობიან? სვამთ ამ ქლორიან წყალს? საშინელება. საშინელებაზე მეტია, ეს მსოფლიოში აკრძალულია არც ომში და არც მტერზე არ ხმარობენ ამას და ამას გვალევინებენ და ეს ვერ გავითვისეს, ვერც მე, ვერც თქვენ და ვერც თქვენ და სვამთ ამ კრანის წყალს. ქლორიან წყალს რატომ სვამთ კაცო? რატო სვამთ ამ ქლორიან წყალს? რა, რო კითხო ამათ ეხლა ვინც ამ თემას სათავეში დგას, მთავრობა, იმიტომ რომ მავნე ელემენტებს კლავს. მავნეს თუ კლავს, კარგს არ კლავს კაცო, მარგებელს არ კლავს. და თვითონ ქლორია მავნებელი და. კი, მაგრამ რა, და რამხელა ვაი, ჩემ თავს რამდენი მასწავლე. ბატონ რომან, დიდ თემას შეეხეთ თქვენ, მე როდესაც ქუთაისში ხელმძღვანელი გავხდი, ვიკითხეთ წყალს სათავეზე მე მიყვანეთ და მივედი, მოდის ნაგავი რიონში და 100 მეტროში ირეცხება და სვამენ ამ წყალს. ხამე ვერ დავიძინე და მე ვთხარი ჩვენ ამას ვსვამთ მეთქი? კი ამას ვსვამთ, დავხურე და წავედი და ფარცანაყანების წყალი გაიკითხეთ. მსოფლიოს ხუთეულში შედის ის წყალი, რომელსაც ქუთაისში სვამენ, ეს არის ფარსანაყანების წყალი ბუნებრივი. ასე არა, ნუ მაგრამ ამის გამო მაკრიტიკებდნენ ყველაზე მეტად, რომ გრაფიკი და ეს არისო, გრაფიკი რადგან ნაგავის დალევა ჯობია რომ დალიო, მოიტანო, ხელით მოიტანო, წყაროზე წახვიდე, მაგრამ დალიო კი. ბატონ რომანმა ახსენა წყალი. დიახ. აბსოლუტურად წყალი არის, როგორც გითხრა, ნომერი პირველი ჩვენი სიცოცხლის პროდუქტი. ჩვენს ორგანიზმში ტოლი არ ყავს, ხო, არაფერი მაგვარი. ესე იგი, წყალი არის ჩვენი ორგანიზმის აი ამ ფოთლის 80% ჩვენი ორგანიზმის. არაფერი იმის გარეშე არ არის. არაფერი არ არის. და სიცოცხლე არ არის. მთავარი რა არის, რომ უპირველეს ყოვლისა სასიხარულო ამბები დავიწყებ, იმით, რომ რობერტ კენედიმ ეხლა ხან აკრძალა წყლის ფტორირება, ამერიკაში არის წყლის ფტორირება და აკრძალა. აგერ ბატონო რომან, ხედავ? მოკლედ რომანი თქვენ ეს კენედი თქვენ რეცეპტებით მუშაობს. ჩემ რეცეპტებით მუშაობ, კი. მეორეც ერთი, რაც უმთავრესია, რომ ჩვენი წყლები არის უნიკალური წყლები და ეხლა არის უზარმაზარი ფული კეთდება იმაზე, რომ წყლის ფილტრაცია გააკეთონ უკუოსმოსით, ანუ რომელსაც არის სპეციალური ფილტრები აყენია, რომელსაც პრაქტიკულად ყველაფერი იჭირება, ყველაფერი, შეიძლება ითქვას მიკროელემენტებიც, ისინი მარგებელიც და მავნებელიც. და წყალი შემოდის იმაში, მაგრამ წყლის სტრუქტურა თვითონ იცვლება. იაპონელმა გენიოსმა მეცნიერმა თქვა, რომ წყალს აქვს მეხსიერება. ო, რომ ყველაზე სასწაული რამეა. და პირველი რაც არის, რომ წყალი როგორ დაამტკიცა იმა, რომ წყალს როცა უთხრა, რომ აი შენ რა კარგი ხარ, წყალს ქონდა საოცარი სტრუქტურა, როცა გაყინა და როცა უთხრა, რომ ჰიტლერი და ისენი უხსენა და ცუდი ისენი აგინა. საოცარი სულ სხვანაირი ის მიიღო სტრუქტურა. ესე იგი, წყლის სტრუქტურა დიდხანს რჩება. და ამაზე არის ძალიან ბევრი დამტკიცებული, რომ. წყალში თუ შეერია ისხამქიმიკატები და ერევა, ტონობით ერევა. თქმა უნდა ერევა. იმიტომ რომ მიწაზე რომ ირეცხება და მდინარეში ჩადის და მდინარეში ჩვენ ვსვამთ. ხო და ესე იგი საქართველოში მე ჩემი ძალიან მოკრძალებული თხოვნა კი არა, მოთხოვნა, რომ საქართველოს მომავალი არა აქვს, თუ ტონობით შხამქიმიკატები შემოდის და იფქვება ამათივე სუბსიდირებით, თუ ეს არის რაღაცა თავის შეიძლება ითქვას ხარაკირი, რომ თავის თავს თითოეულვე იკლავენ. რატომ? რისთვის? თორე კი იმ ფულის მაგივრად, რასაც ისინი იღებენ ატკატებიდან, ორჯერ მეტ შევთავაზებ ამ ნატურალურ პიგმენტები და იმიდან გაანებონ თავი და მოგცემთ იმათ დალოცვილო, თუ ფულზე ხართ დახარბებული ჯანმრთელი საღი წარმოებებიდან, რაც ჩვენ ერს გამოადგება, ის იქიდან მოგცემთ რაღაცა გარკვეული იმა დაგაფინანსებთ. ოღონდაც გაანებეთ ამ რაღაც უმგზავს ფულის კეთებას, რომ ვიღაცამ რაღაცა შემოიტანოს, გაყიდოს და ჩვენი ერის გაუბედურების ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი და გაანებეთ თავი ამ ფულის კეთება, ასეთ ფულის კეთება. ეს არ არის ფულის კეთება, ეს არის დაქცევა ქვეყნის. ხო. მეცნიერების მიერ დადგენილია, ჩემი დაწერილი არ არის ბატონებო. 70 წლის მანძილზე ამას აქეთებენ და დღესაც ამაზე უკეთესი არაფერი არ მოუგონია და არც დაუწერია ვინმეს. წყალი ტრუბაში კვდება სიკვდილ სიცხეს 9 კილომეტრზე და 12-ზე ნულია უკვე დამთავრებულია მტარი. აკვადუქტი. და ამას სვამთ კაცო? ბატონო რომან, იტალიაში მუშაობდი, იქ მიწვეული ვიყავი და მანახეს რომში აკვადუქტები, წყაროს წყალი როგორ გადმოქონდა მაღლა იმაზე თიხის იმები ჭვრიკლებით და წყალი არის რომში, ნუ გასაოცარი, გადასარევი დღესაც კი. ესე იგი, გაოცნებით რომ ჩვენ წყლის იმაში ვართ, წყლის ქვეყანაში ვართ. არავის არ აქვს ასეთი წყალი. დასავლეთ საქართველო წყალზეა, განსაკუთრებით ცხელ წყალზე. 72% დასავლეთ საქართველოში. კი. ერთი სრულიად ახალი რაღაც მინდათ ამ წყალზე დავამატო. გარდა იმისა, რომ წყალს აქვს მეხსიერება, წყალს აქვს კიდე ჩვენ ვიცი სამი ფაზა წყლისა. ერთი არის თხევადი, მეორე არის ორთქლი, მესამე არის ყინული და მეოთხე ფაზა აღმოაჩინა ჩემმა კოლეგამ, გადასარევმა ეპოქალური აღმოჩენა გააკეთა. ეს არის მეოთხეული ფაზის მქონე წყალი, სტრუქტურული წყალი, რომელიც არის აი ამ ხილში და აი ამ იმებში ყველაფერში. ხო, წყალია იმაში, რა. ხო და აი ის სწორედ იმისი წარმოება და იმისი გაკეთება იქნება კიდევ ერთი, აი ზურა ქუფჩიაშვილი, რომელიც ამ წყალს აწარმოებს. ბრწყინვალე რამეს აკეთებს. არის უნიკალური წყალი და სწორედ იმ წყლით ხდება ეხლა ჯეჯილის მოყვანა, რომ იცოდეს ბატონო თეიმურაზ. იმ წყლით ხდება ექსტრაქცია, იმ წყლით ხდება გაზრდა, გაიმა და გაღიარება და ყველაფერი. ჩვენ ამ ჯეჯილით უნდა დავამთავროთ მაინც ბატონ თენგიზ მერე რომ ეს უნიკალურ რამეს იწყებთ თქვენ და ამ ეზოდან უნდა გაჟღერდეს სწორედ რომან რურუას ეზოდან ჯეჯილი, მისი მომავალი რა არის და ეს რა ბედნიერებაა ქვეყნისთვის და წყალში გეთანხმებით. მე გითხარით რომ ქუთაისში როგორც გავაკეთე და უფრო მეტიც. აი ბატონმა რომანმა ძალიან ცნობილ ადამიანებთან ერთად ხელი რომ მოაწერა მოქმედების მანიფესტს, რომ წაიკითხეს ეს ცნობილმა ადამიანებმა თქვეს რომ ასეთი ქართული დოკუმენტი არ შექმნილაო და თუ ამ დოკუმენტის შექმნელები ცხოვრობენ იმ წესით როგორც ჩვენი წინაპრებიო, მაშინ დავიჯერებთ რა არის ესო და მოყვნენ რომ საღამომდე უნდა სვამ მხოლოდ წყალი, საღამოს 8 საათამდე. და მე ვუთხარი რომ მე გადავდივარ იქიდან და გადასული ვარ 10 წელია. დილით საღამომდე 8 საათამდე ვსვამ 3-4 ლიტრა წყალს, 3-4 ლიტრა წყალს და რომ მეუბნება ყველა რომ ამას აქ როგორ როგორ ვერ სვამ და დალიო. ამიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის წყალი, საერთოდ ვაპირებ ერთხელ გამოვიდე და ვთქვა ამის თაობაზე, იმიტომ რომ მე სასწაული რამ მოახდინა ჩემში ბატონო რომან, მე რადგან ფეხბურთს ვთამაშობდი ადრე, აი მქონდა რაღაც გარკვეული ისინი ხერხემალზე და როგორც კი დავიწყე ამ ნუ ეს ხანდახან 2-3 დღე ჩამაწვენდა ხოლმე წლის განმავლობაში. ყველაფერი წავიდა და რომ მივედი ექიმთან რომ გავიარე შემოწმება, ნუ 6 თვეში ერთხელ რომ ვიკეთებდი ამას, ექიმმა მითხრა სადმეო რაიმე განსაკუთრებული ისინი მიიღეო, რაიმე ისვენებდიო და რატომ მეუბნებით მეთქი და სულ იმესი ხო ილექება ეს ისინი იმაზე და წყალს გამოაქვს ეს უბედურება, ყველაფერი გამოაქვს. კი ბატონო და ამიტომ ვამბობ რომ ნუ ეხლა ჩვენ რა ჯანსაღ წესზე ვილაპარაკოთ ცხოვრების, მე სხვისთვის არ მიკარნახებია, მე თვითონ გადავედი ამაზე, ვარ და ვარ არნახული ენერგიით და საღამოს 8-7-8 საათზე ვიდრე საჭმელს ვშამდი, შემიძლია ორი ტაიმ ფეხბურთი ვითამაშო. ერთ რამეს დააკვირდით. მოშარდეთ ჭურჭელში, რამეში. შეინახეთ. ნახეთ კედელზე რა ნალექს გაიკეთებთ. რა არის ეს ნალექი მითხარ? შამქიმიკატები ორგანიზმში გამოაქვს. კი ბატონო. ის იქ ხორცში რა იზა, იმ როგორ გინდა გამოიყვანო? წყალს გამოაქვს. ეს უნიკალური კი ბატონო. ბატონ რომანი ნელ-ნელა ისეთ რაღაცეებს ხსნის იმ კიდობანი ამოაწყო და ამოაწყო და ექიმებმა შარდი ბანკაში რო ჩაასხათ. ხო, მაგას გეუბნები. ფერით. კი, ფერით ჩანს. შეგიძლიათ უკვე როგორ არის ორგანიზმი წყლით გაჯერებული, ეგ შეგიძლია რომ უნდა იყოს ღია ჩალისფერი და თუ მუქია, ოღონდ ეს ჭარხალისა და იმის ჭამის შემდეგ სხვა არის. არა, ესე ესე იგი, აი ამით შეგიძლიათ დაადგინოთ ორგანიზმის ჰიდრატირება, ანუ წყლით გაჯერება. თუ ჩაისფერია, ესე იგი უკვე ცუდადაა საქმე. ესე იგი, ბატონო თენგიზ, მე სტოიციზმის მიმდევარი ვარ, ძალიან ძლიერი ის არის ფილოსოფიური მიმდინარეობა, სანდა თანაც ჯანსაღ ცხოვრებასთან არის დაკავშირებული და ერთი რამ მინდა ვთქო, ცოტა გაგაცინოთ, რომ ბატონი რომანი ზიუბილი რომ იყო და ეს წიგნი გამოვეცით რაღაც და ჩავედით ახლა ზუგდიდში და ჩავიტანეთ ეს წიგნი და ბატონ რომანთან არის შეხვედრა. ბიბლიოთეკაში დიდი რაოდენობა ხალხის და რო დაიწყო ბატონმა რომანმა მისცეს სიტყვა, ლაპარაკობს სუნთქვაზე. ვიფიქრე არ გაგვლახონ, კაცო, აქ ეხლა რა კაცი გამოდის და ამბობს, მთავარია სუნთქვა. ეხლა წარმოიდგინეთ ეხლა რომ ჩავედით ზუგდიდში და ბიბლიოთეკაში გვაქვს შეხვედრა და ჩავიდა სპორტსმენი, რომელსაც უდიდეს პატივს ცემენ ყველგან, მაგრამ ზუგდიდში მაინც განსაკუთრებული პატივისცემით მიიღეს და ეს კაცი ლაპარაკობს სუნთქვაზე. ამ რამდენი ხნის წინ სტოიციზმის იმით გამოქვეყნდა 12 რამ, რომელიც განსაკუთრებულია ადამიანის მომავლისთვის. პირველი იწყება სუნთქვით. ამბობს იმას. გაქვს, აზროვნებ კარგად. ხო, ნუ ესე იგი ზუსტად თუ გინდა აზროვნება, ყველა დიდი ფილოსოფოსი იწყებს საქმეს ღრმად ჩასუნთქვით. რომ 20 წამი დააჩეროს მაინც, ღრმად ჩაისუნთქოს. აი ადამიანებს ელემენტარული რამეები რო ვასწავლოთ ჩვენ ამის იმით ვასწავლოთ რა, ჩვენ თვითონ ვისწავლოთ და სხვაცაც ვუთხრათ ეს ამ ქვეყანაში საოცარი სიჯანსაღე იქნება. ერთად რო დავამატო, უბრალოდ პირველი რა არის, რომ მუცლის სუნთქვა, ეს არის სწორედ ღრმა სუნთქვა, რომელიც მთლიანად ჩადის ტევადობა. მეორე უმთავრესი რაც არის, რომ სწორედ ყველა უწმინდესმა, ყველაზე გასისკრონებულმა ბუდამ, მაჰავირმა, იესომ, სულ ყველამ თავისი შარდი სვა 40 დღის მანძილზე, ბუდამ 60 დღის მანძილზე და შიგნიდან გაიწმინდა, ჩვენ ამას ვეძახით აუტოფაგოსომებს, რომელიც შიგნიდან ორგანიზმს აბსოლუტურად იდეალურად ასუფთავებს და რომელიც არის უმთავრესი, იმიტომ რომ წყალი არ იყო იმ იმაში, სადაც ეგენი იყო, უბრალოდ ეს ლეღვს აჭამდა, ლეღვი ბრწყინვალედ ასუფთავებს ჭკუისწყლის სისტემას. კი, ბრწყინვალე ეს არის. იესო, ხოლო ბუდა სვავდა თაფლიან შარდს თავის იმაზე. და მე ძალიან ბევრი წიგნები წავიკითხე წმინდანებზე, როგორ გავიდნენ ისინი ამ მეშვიდე ჩანკრა, როგორ გახსნეს აი ამ კუთხიდან და შესაბამისად არის, რომ პირველი და უმთავრესი რა არის, რომ ჩვენ სილს თუ გული ამოძრავებს, გულის შეკუმშვა და ის წნევა, ლიმფას არ ამოძრავებს არაფერი, მხოლოდ და მხოლოდ კუნთის შეკუმშვა. შესაბამისად, ლიმფის გასუფთავება ეს არის კანალიზაციის სისტემა, რომელიც თუ არ გასუფთავდა, აი როგორც წყალი არ ჩაუშვა ტუალეტში, ეგ არის და ან შესაბამისად წყალი არის სწორედ ის სუფთა წყალი, აუცილებლად, რომელიც ჩვენ ჭირდება, ის წყალი, იმ წყალით უნდა გასუფთავდეს ლიმფა და ამავე დროს კუნთების შეკუმშვით უნდა ისა ლიმფის ისე თუ სისხლი არ მიდის კუნთებამდე, ოღონდ მტკარია. აი არა, აქ უკვე სისხლი მიდის, იმიტომ რომ გულის იმას შემაშვება, გულის კუნთი აკეთებს იმ წნევას, რომელიც ყოფნის იქამდე, რომ კაპილარებში გავიდეს და მიიტანოს ჟანგბადი და საკვები ისინი, ხოლო იქიდან უჯრედს შორის გამოყოფილი ნავგავი, ყოველი უჯრედი გამოყოფს, ეხლა 10 ტრილიონი უჯრედი გვაქვს ჩვენს ორგანიზმში და თითოეული უჯრედი გამოყოფს ყოველწუთიერად რაღაც გარკვეულ ანარჩენ პროდუქტებს და ეხლა ეს ყველაფერი გროვდება ლიმფაში და ლიმფას გამოაქვს ეს ყველაფერი და ლიმფა თუ არ გამოიტანე და გაასუფთავე და ეს სწორედ თქვენ აბსოლუტურად სწორედ ბრძანებთ, რომ აი ეს არის ყველაფერი და ეს უნდა ასწავლონ ექიმებს და აღარ უნდა ამ მედიკამენტების გამო. ბატონმა რომანმა კიდე კაი რამე დაწერა, უნიკალურია მისი წიგნი და მართლაც ის, რა ვიცი, მოვა დრო და დადგება ის, რომ კიდე მეორედ გამოიცემა ის 3-4 წელი არაფერი იყო. ესე იგი ბატონობა რომანმა დაწერა ასეთი რამ, რომ ისეთი ხელისუფლება ჭირდება ამ ქვეყანასო,. რომელიც ქვეყანაში დაგროვილ პოლიტიკურ ნაგავს გადაამუშავებს ზუდანაკარგოდო. ესე იგი, რა გამახსენა კაცო, მე გეუბნები რომ გენიალური რამეები გაქვთ და იმიტომ თქვენ რა, მე თქვენზე კი არ ვფიქრობ ამას რო ვლაპარაკობ, მე სჭირდება ქვეყანას. და გეუბნებით რომ ნუ ხართ ჩაკეტილები სახლებში, გამოდით და ხალხს შეხვდით და ელაპარაკეთ და იმედი მიეცით რომ ამ პოლიტიკოსებმა იმედი წაართვეს და ყველაფერი კაცო. მომავალი მთავრობის ვალდებულება ის უნდა იყოს, რომ გადაამუშავოს. უდანაკარგოდ. ეს პოლიტიკური ნაგავიო გადაამუშავოს უდანაკარგოდ. უნდა აბა მეტი რა, აბა რა უნდა აკეთოს ხე? უდანაკარგო წარმოება არის საერთოდ მნიშვნელოვანი, ეს ეკონომიკაშიც ეგრეა ეს უდანაკარგო. პოლიტიკაშიც ეგრეა ეგ, რა ვთქვი, სხვა ის კი არ არის. რო არ გაგეხსენები, არც კი მახსოვდა. მე რო არ გახსოვდა, მე მახსოვს ეგ. მე მახსოვს რომან რურუა, არისტოტელე, პლატონი. ასე რომ, ეხლა აგერ უყურებს ზურაბ ქუმსიაშვილი, რომელმაც ეს სტრუქტურირებული წყლის საკითხი როგორ კარგად აქვს და აი რა აქვს ეხლა ბატონ იმას რას აკეთებს ექსპერიმენტ, რომელიც თქვენ ყველანი აკეთებთ, ეს არის მეცნიერთა კონგრესი, ძალიან სერიოზული. ავტეხე კიჟინა და სხვა შორის ამერიკაში გუშინ წინ გავაგზავნე, რომ ეს სამარცხვინო ხელოვნური ინტელექტის შექმნილი აი ეს ახსნა მეოთხარი შეცვალეთ, გააუმჯობესეთ, გაასუფთავეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხელოვნურ ინტელექტში ეს რატომღაც გონიათ, რომ ხელოვნური ინტელექტი რაღაცა ზევიდან ჩამოფრინდა და ეს არის. იქ ჩადეს ისეთი აი ნაგავი, შენ რა ზუსტად ბატონ რომანიც იტყვები, ნაგავი ჩადეს, რომელიც ისე ავხვდოთი, რომ გაუგზავნე ამერიკაში მთელ ელიტას, რომ რა ხდება მეოთხარი, როგორ შეიძლება რომ ესეთი ხელოვნური ინტელექტი და ეხლა რა არის ხელოვნური ინტელექტი, რო შევეკითხე მე, რომ რა არის სტრუქტურული წყალი და რა არის მეოთხეული ფაზის მქონე წყალი, ორჯოფობა დაიწყო. როცა ჩემ ხელში მაქვს მე ის ყველა ის ფიზიკური და ქიმიური პარამეტრები, რომელიც ჩემი ხელით და ჩემი უბრწყინვალესი კოლეგების ერთად, ბატონ ზურაბთან ერთად შევქმნით, რომ შევადარეთ ყველანაირი წყალი, ადუღებული წყალი, გამოხდილი წყალი, ონკანის წყალი და შევადარეთ ბატონ ზურაბის წყალი. და აბსოლუტურად სულ სხვა პარამეტრები აღმოვაჩნდა ამ მეოთხეული სტრუქტურის მქონე წყალს. ამას აქვს ფორმულა H3O2. მაშინ როცა წყალს აქვს H2O2. ესე იგი, ამას აქვს სულ სხვა ისენი, სულ სხვა pH აქვს, სულ სხვა ORP აქვს, ORP აქვს ამას მინუსი და რაც უფრო მინუსი აქვს ORP არა, მით უფრო უკეთესია და სასარგებლოა ჩვენი ორგანიზმისთვის. ამიტომ ბატონ ზურაბს რო ვთხოვე, რომ მისი წყალით გაგვეკეთებინა ქალბატონ მარის ხორბალის პირველი ეტაპი, რომ გაღივება მომხდარიყო და მერე ჯეჯილი გამხდარიყო, სწორედ მან გააკეთა ეს ამბავი და ეხლა ხდება უფრო სწრაფად გაკეთება და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს ყველაფერი იქნება, როგორ გითხრა, მსოფლიო სიახლეები. ეხლა აი ეს ახალგაზრდები, რასაც აკეთებენ ბატონი ზურაბი, ბატონი გიორგი და ისინი და ქალბატონი მარი, ეს იქნება როგორ გითხრა, აი მე მიამაყება, რომ მე ამათ გუნდის წევრად მიმიღეს და გარკვეულწილად მხარში თქვენ ხართ მთავარი კონსულტანტი ეხლა უკან მაგას მიმართ. რას ამბობთ კაცო თქვენ? ბედნიერება, აი იგივე გასაგებია, მაგრამ თქვენ გიკარნახათ ეს და მე თქვენ ამათ ეხმარებით. ბატონი გიორგი წივწივაძეც ეს ოზონირებული წყალი ბრწყინვალე რამ არის. ანუ მე კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ აი ამ გუნდმა იმის შემდგომ რაც დავიწყეთ ჩვენ პროექტი, დიახ. ამ ფოთოლზე შხამქიმიკატს რომ მიაცხავ, იმას მე ვეღარ გავასუფთავი და პიგმენტს ვერ გამოვყოფ. და თუ ოზონს მიაცხავ, ოზონი არაფერს არ ატოვებს ამ ფოთოლზე და შემიძლია რომ პიგმენტები ვაწარმოო. გაიგეთ ხალხო, ფულის კეთება თუ გინდათ ისწავლეთ ფულის კეთება როგორ გააკეთეთ. ფული კი არ უნდა მოიპარო, ფული უნდა გააკეთო. ხო, აი ნატურალ პიგმენტებზე მოთხოვნა არის კოლოსალური. და ოზონით გასუფთავებული ფოთლებიდან პიგმენტების წარმოება ეს არის კოლოსალური თაობებზე გადაეცემა ამ ფულის კეთება და აი როგორია კარგ საქმეზე რო ვლაპარაკობთ, ბუნებას გვეხმარება. აი იმაზე რომ ეხლა ჰაერი ჭირდება წყალის ზეციდან, ზეცის ის როგორც იტყვიან, ღვთის. ხო და ეგ არის ძალიან. აი ეხლა მინდა რომ მოკლედ აი ეს ექსპერიმენტი რომელსაც თქვენ ყველანი აკეთებთ, აი ეხლა რაც ეს არის ბატონ რომან წარმოუდგენელი რამ. აი ვერტიკალური ფერმა, რომლის ექსპერიმენტი და ბრძანეთ ეხლა ბატონ თენგიზ, რას აკეთებთ თქვენ იქ? პირველ ყოვლისა რომ წყალდიდობამ და იმან არ გააფუჭოს ისა და ყოველთვის ბავშვებს ჰქონდეს თავიანთი სასარგებლო საკვები. არაფერი. შეგვიძლია აგერ ვისაუბროთ იმაში. აგერ დავჯდეთ, აი აგერ. იმას შევიდეთ. კარგია კაცო, წვიმა მოდის, ბედნიერება. ტელეფონი ბატონ რომან, თქვენ ტელეფონი. აგერ დავჯდეთ, აი ბატონ რომან. არ გინდათ აი აგერ, აი. აგერ დავჯდეთ აგერ. და პირიქით ნახავთ. როგორ? არა, კი ბატონო, თქვენ სად გიჩევნიათ? არა, ხო. არა, თქვენ იქეთ დაჯექეთ, აი იქეთ დაჯექეთ, ეგ ის არ იქნება და. კი. აი საუბარი შედგა, უბრალოდ სკამები წამოიღეთ და დანარჩენი უკვე არ არის პრობლემა. აგერ. ო, თანაც როგორ კარგად წავიდა ყველაფერი. რა უყოთ ბატონი ერეკლე საღლიანი, კაი კაცი გვირეკავს კიდე, მაგრამ მერე დაველაპარაკებით, რო დამთავრდება ეგ საუბარი. დაბრძანდით, გავაგრძელოთ წვიმის ფონზე. დაბრძანდით. დაბრძანდით. გილოცავთ ბატონებო, წვიმა მოდის, თუ მთელ საქართველოშია ხო კარგია, წუხელ ძალიან ძლიერი წვიმა იყო და მხოლოდ თბილისში ყოფილა და სხვაგან არა და ნუ ამიტომ კარგია თუ მთელ საქართველოში წვიმს. ღმერთო ჩვენს ქვეყანაში, როგორც იტყვიან, დიდი სისუფთავე, დიდი წესიერება და აი მე ძალიან მინდა რომ აი ის რაც მართლაც უნიკალურია, თითქოს დაუჯერებელი, რაც თქვენ შეთავაზეთ მათ და ექსპერიმენტი, რომელსაც ვატარებთ ეხლა ჩვენ და რეალურად არის აი ბრძანეთ ეხლა რაც ზურაბ კუმსიაშვილთან კეთდება. პირველი რაც მინდა გთხოვოთ, რომ საფრანგეთში პირველი პრიზი რო ავიღე, მე უამრავი ჟურნალისტები და ისინი ვინ არის, საიდან ჩამოვიდაო და მე ძალიან მოკლედ ვუთხარი, რომ ჩემზე უკეთესად ილაპარაკებს შედეგები. აი შედეგებს დაველოდეთ ბატონ თეიმურაზ. ასე კიბია, მაგრამ თქვენ მაინც უთხარით რომ აი დაიღალა ხალხი ამ დაპირებებით. არავით არის დაპირება, ეგ არ არის, ეგ არის რეალური უკვე. ხო, უკვე პირველი რაც მთავარია, რომ სულ უკვე რამოდენიმე კვირაში ჩვენ თქვენ გადაცემაში, თქვენ საავტორო გადაცემაში მოვიტანთ იმ ყველაფერს და ყველანაირად ვეცდებით, რომ ლიოფილიზირებას კი მოვასწროთ თქვენ გადაცემისთვის. კარგი რამეა. ის ყველაფერი დავდოთ და ვანახოთ, დაინახო, დაიჯეროა. კარგი რამეა. აი ამ კუთხიდან გვინდა რომ ისეთი დონის ხალხი არის ჩართული ახლა ბატონი ზურაბი ჩემ თავზე მეტად ვენდობი, იმიტომ რომ წინვალე პიროვნება გაქვს. ხო, როცა დაიწყო ის აუცილებლად მიიყვანს ბოლომდე საქმეს ამ იმაში. უკვე იმან უამრავი სხვადასხვა გაუმჯობესებები ისინი დაანონსა და შესაბამისად არის, როგორ გითხრათ, ეს არის ხალხი, რომელსაც პროფესიონალები შეიძლება ითქვას, რომელსაც არა თავის იმისთვის აკეთებენ, ოჯახისთვის ან იმისთვის, არამედ ერისთვის აკეთებენ ეს ყველაფერი, ხო? ეს ყველაფერი იქნება ბავშვებისთვის, რომ ბავშვები იყოს სულ შრიამული და მათ ჯანმრთელები ყავდეს ბავშვები. ეგ არის ჩვენთვის ყველაზე უმთავრესი. თქვენ ბატონო ბატონო სასწაული რაღაცა მოიტანა აგერ. ჯანსაღი სიმინდი შეხედეთ. აი ეს არის უსასუქო. ოჰ. ერთი წელია და უსასუქო სიმინდი ერთი გრამი არა აქვს სასუქი. აქ არის მოყვანილი მცხეთაში, აქვს გახოკიძის იორაკი. მეტი არაფერი. რომელიც აბსოლუტურად აი დაილევა და თვითონაც დაულევია. კი. მე დალია და გავყიდი. მაშინ ვირწმუნე რომ ეს რაღაცა სასწაულია. აბატონე. ბედნიერებაა, როცა ასეთი რამის გაკეთება შეიძლება ამ ქვეყანაში და ქიმიას დავდებთ და შხამქიმიკატებს დავსდევთ, ვიღაცა რო გამდიდრდეს. აი ხელისუფლების პოლიტიკური ნება და შეიცვლება ყველაფერი. აი ბატონი თენგიზი რომ ამბობს იმ შტატში, დიდ იმაში ინდუეთში, იმ შტატის ხელმძღვანელმა გადაწყვიტა ეგრე. დიახ, გადაწყვიტა ეგრე, ხო? ნუ ეხლა ვთქვათ მე იმერეთში ვიყავი და ოტი იოსელიანს გაგონება არ უნდოდა იმისი შხამი, ქიმიკატი რაღაც და ესევე იყო რეზო ჭეიშვილი და ყველანი და შევერთით და რაღაც აგვძალეთ ბევრი რამ და აი ქვეყანაში არის დავაქციეთ ჩვენ ჩვენი ეკონომიკა, სოფლის მეურნეობა დავაქციეთ, კვების მრეწველობა დავაქციეთ, მსუბუქ მრეწველობა დავაქციეთ იმის გამო, რომ თურქული გავაფეთიშეთ ამ ქვეყანაში. აბატონო, სუფთა პროდუქტი. აგაშენა ღმერთმა. აი როგორი კარგი გადაცემა. კი, კარგია, კარგია. წვიმა მოგვეხმარა რომ აგი დაგვენახა აქ ჩემოვედი. რომელიც დღე და ღამე ამას სუფთა და არავის არ უნდა შენი სუფთა. აი ეხლა ბატონ თენგიზ ბოლოსკენ რომ მივიდივარ, ჯეჯილი. ჩვენ დღეს აქ მოგვიყვანა ჯეჯილმა. მე ვხედავ ერთ რამეს, რომ ეს არის უდიდესი ეროვნულ სახელმწიფოებრივი და სამომავლო საქმე. თქვენ, რაც თავში ვთქვი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენ გაგაძლიერათ იმ აზრმა, რომ აი ხორბალი, რომელიც მოიყვანა ქალბატონმა მარიმ, ბატონი გოჩა ძასოხოვის და ბატონი კახა შენგელიას მხარდაჭერით, და ეს სამწლიანი პროექტია ერთიც და მეორეც, რომ ეს ფქვილად კი არ ვაქციოთ და პური კი არ, არამედ ჯეჯილად ვაქციოთ. არ შეიძლება სითხედ ვაქციოთ? როგორ? ოპ, ძალიან კარგი შეკითხვა. აბა ბრძანეთ მე. კი ბატონო, ეხლა არის უკვე დღევანდელ დღეს ჯეჯილს წურავენ მექანიკურად და წვენს სვავენ. კატეგორიული წინააღმდეგი. რატომ? იმიტომ რომ შენ დალოცვილო უჯრედანა, რომელიც კუჭასწავის სისტემა რატო ყრი დალოცვილო იმ, რომელიც არის იმ 90% საუკეთესო ეფექტს ჯეჯილისას ის უჯრედანა გააკეთე. ქვის წყალიც დალია და ისიც შეჭამ ეგეთ. არა, ეგრე არ არის. ჯობია ერთად, იცით რა არის, ჩვენ ეხლა ცალკე ყურის ექიმია, ცალკე ცხვირის ექიმია და ერთად მთლიანობაში ვერ ხედავენ ორგანიზმს. მე ვხედავ ორგანიზმს როგორც ჯეჯილს. და ჯეჯილში არის, ეს არის კიდობანი ელექსირების. ამაში არის არა მარტო რამოდენიმე პიგმენტი, ამაში არა მარტო რიბონუკლეინი მჟავები, ამაში არის არა მარტო უჯრედანა, ამაში არის არა მარტო სტრუქტურული წყალი, ამაში არის კიდე სხვა დამატებით, რომელსაც ჯერ კიდევ ბევრმა არ იცის. ამაში მე კიდევ ისეთ რაღაცას ჩავთავ, რომ ამაში სტრესცილებსაც გავაკეთებ, იმიტომ რომ ზუსტად იმის მოკრეფის წინ, ანუ აღების წინ, უბრალოდ პატარა სტრესს გავუკეთებ, რომ ის სტრეს გენები გააქტივდეს. ამაში გერმანიაში გამოსცეს ინსტიტუტი, რომ ეს ამეწყო, იტალიაში პირველი წოის, იტალიაში ეგ ავაწყე. საფრანგეთში ეგ ავაწყე, რომ სტრესცილები ეგ არის, რა გოგითხრათ, 10,000 ჯერ იმუნურ დაცვის სისტემას და სტრესცილები არის ნატურალური ვაქცინების კომპოზიცია. ამის გახსნაში იყო, რომ მთელი ევროპაში ტაშის მტვრის შემოგება, ხო, ამ ამბავში. ეს იყო ის, რაც მე დამავალეს, რომ აიო, ხას-ხასა ბალახს რო ჭამსო, ყველა ვეტერინარზე კარგიაო და რა არისო, ბატონ სერგიმ მკითხა, ეგ ამბავი იქნებ გამირკვიო. სერგი დურმიშიძეზეა ლაპარაკი, დიდი აკადემიკოსზე. ესე იგი, თმები ყაზზე დამიდგა, როგორ უნდა გავარკვიო, აზე, მაგრამ შემთხვევით გარკვეულწილად, როცა იცი რომ მიზანი გაქვს რაღაცა გაარკვიო, აღმოჩნდა რომ თურმე როცა პირში იდებს იმ ბალახს და ძოვს, რო ხარ რა, ის ბალახი იღებს სტრესს. იმიტომ რომ 38 გრადუსი აქვს, ის ხას-ხასა დილას რო გაიყვან და ხას-ხასა ბალახს ძოვს, ის იღებს, ის ბალახი პირში რო აიღებს არა, ის იღებს სტრესს, სითბურ სტრესს. სითბური სტრესი ეგრევე რთავს იმ ჩუმ გენებს და უკვე რომ ნაკლავებში გადადის და ინკუბაცია ხდება ფაშვი და იმაში, უკვე იქ არის უზარმაზარი რაოდენობის სტრესცილები. დაახლოებით ესე ადის და პიკზე გადის მერე. და ის შემდეგ იწყებს იმ აი ამ საკვებში, ბალახში, ის ხო ბალახს რო არავინ არ იმაშვება, ასუფთავებს და იმას რო იმ ბალახში არსებული მიკრობების ანტიგენების მიტანას ჩვენ იმუნურ დაცვის სისტემასთან. და ეს არის დღევანდელ დღეს აი ეს სტრესცილები გამოიყენება ვაქცინებში, კიბოსაწინააღმდეგო და იმას წრივასტავამ და იმა გააკეთეს ეს ყველაფერი და დალოცვილო ბუნებას შეუქმნია თვითონ ყველაფერი ღმერთმა შექმნა ეს ყველაფერი და რაც ღმერთი შექმნილია ის გამოვიყენოთ და რა გვინდა ეს ზედმეტი რაღაცა ხელოვნური რაღაცები შექმნა, აი ეგ არის. მოკლედ ძალიან დიდი ამბავია დღეს აი ამ ლეგენდარული კაცის რომან რურუას ეზო გარემოში გაჟღერდა ძალიან ესე იგი დიდი იდეა ამ ჯეჯილთან დაკავშირებით და მისი ავტორი გახლავთ მსოფლიო გამოცდილებაზე დაყრდნობით და მისი პირადი გამოცდილებით ბატონი თენგიზ ჯალიაშვილი. მე ბატონ რომან რურუას დღეს მითხრა საიდან გახსოვთო, მე მახსოვს ერთი უნიკალური გამონათქვამი ბატონ რომან რურუასი. ის ამბობს ასეთ რამეს, რომ ვინც პარლამენტისკენ გარბის, ეჭვით შევხედოთო, მაგრამ ვინცაც პარლამენტში არ უნდა, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ჰაერი ჭირდება ქვეყანასო, იმას შევეხვეწოთო. აი ესეთი პრინციპით არის შექმნილი ბატონ რომან საზოგადოებრივი პარლამენტი, აი რომელიც სექტემბერში 21 სექტემბერს დაიწყებს იმას. ჩვენ ალბათ სამშაბათს, ოთხშაბათს რომელიმე დღეს ჩამოვა ბატონი ჯუმბერ კოპალიანი, ტარიელ ხარხელაურს უნდა ვთხოვოთ თქვენ, ბატონი ტარიელ ხარხელაური, ბატონი თემურ გუგუშვილი, რამაზ ყურაშვილი ხართ ხელის მომწერი. აი ბერა ბერძენიშვილის სახლში რაც შეიქმნა და მერე რეზო ჩხეიძის სახლში მოეწერა ხელი მოქმედების მანიფესტი. ეს არის უნიკალური დოკუმენტი და როგორც ამბობენ 21 საუკუნის ერთ-ერთი გამორჩეული ქართული დოკუმენტი. ჩვენ ეს უკვე Facebook-ზე გვიდევს, გამოვიტანეთ და მე მერე თქვენ აქ ჩაგიგდებთ, რომ თქვენც ნახოთ ეს ყველაფერი, რომ როგორი სერიოზული მე ამ დღეებში კიდევ ერთხელ რო წავიკითხე და ერთ-ორი შეხვედრა მქონდა, სადაც. ჯგუფებთან ერთად წავიკითხეთ, ყველა მოხიბლულია, ნუ თუ ასეთი დოკუმენტი იყო შექმნილი 2006 წელში. მაშინ ამის გაკეთებას გაბედულება უნდოდა და ჩვენ ყველამ ერთად შევძელით, რომ ასეთი დოკუმენტი შექმნილიყო. ის საზოგადოებრივი პარლამენტი ხალხის მიერაა ზუსტად იმ პრინციპით შექმნილი. 80%-ს ყველა იძახის, ვინც გაიგო რო იქ არის, მე რა მინდა და რა პარლამენტი რის პარლამენტი, მაგრამ ის ხალხი ჰაერივითაა საჭირო. ნუ რო გაუგიე მაგალითად, ესე იგი ჩვენი სასამართლოს ის არის რა, იქეთ ევროპაში ძალიან ცნობილი პიროვნებაა და სასამართლოს თავმჯდომარე იყო ჩვენთან, რო გაუგია იმას, არა ბატონო, მე არაფერი არ მინდაო და შენ ვითოლა. მე ვეუბნები, ჩვენ კი არ გვინდა, თქვენ გინდა, შენ კი არ გინდა, მე კი არ მინდა, ქვეყანას უნდა რომ პარლამენტში უნდა იყვნენ გონიერი ადამიანები, ჭკვიანი ადამიანები. არ არის ეს 300 და 500 საჭირო. არც არის, ვინ ამბობს მერე მაგას? რა თქმა უნდა, 50 იყოს. და აი ამიტომ ვამბობ, რომ ჩვენ ერთ-ერთი პირველი რასაც განიხილავს სწორედ რა საჭირო ამდენი პარტიები, ამან დააქცია ყველაფერი. ჩვენი 2, 3, ჩვენი ამოცანა ბატონ რომან არის ის, რომ აი ამ პარლამენტმა, როგორც კი საზოგადოებრივი პარლამენტი დაიწყებს მუშაობას, ერთ-ერთი პირველი უნდა მიიღოს სწორედ ის, რომ ჩვენი კვების პროდუქტები უნდა იყოს ჯანსაღი და ეს პესტიციდები და ეს უნდა აიკრძალოს. ეროვნულ სახელმწიფოებრივი დოქტრინა უნდა მიიღოს, რომ სახელმწიფო კაცების საკრებულო უნდა შეიქმნას. არ შეიძლება ქვეყანა ანონიმურად იმართებოდეს, არ შეიძლება ქვეყანას ერთი და ორი კაცი მართავდეს. ქვეყანა სავსეა ჭკვიანი ადამიანებით და პროფესიონალები უნდა მართავდნენ ქვეყანას. აი აქეთკენ მიდის ყველაფერი. მე გავიხსენე ის სტატია და ის წიგნი. სათაური რა აქვს იმ წიგნს, ხო გახსოვთ თქვენ რა? მინდა ვიცხოვრო ბედნიერებით სავსე სამშობლოში. ასე მთავრდება ბატონო თენგიზ, ბოლოში აქვს ერთი რამ, რომ მეო კარგად ვცხოვრობ, არავითარი პრობლემა არ მაქვს. ასე აქვს ბოლოში მინიშნებული. არავითარი პრობლემაო, ყველაფერი მაქვს ჩემიო, მაგრამ არც მექნება არასოდეს. არა, მაგრამ არ არის საკმარისი მე რო ვცხოვრობ, ამიტოა დასაფასებელი ბატონი რომანი. მე მინდა რომ მთელი საქართველო ასე ცხოვრობდესო, რომ არ იყოს ეს პრობლემებიო. ადამიანები სიყვარულით ვიყოთ ერთმანეთს მიმართო და რაღაც უნიკალურია ეს წიგნი მართლაც და აი ამიტომ კიდე ერთხელ გავიხსენე დღეს ბევრი რამ და ის რაც ვთქვათ იმ წიგნში არის ჩამოყალიბებული, სასწაული რამეებია, როგორც იტყვიან იქ დებულები. ჩართვა მახას პროგრამაში იქნება რობერტ კენედის გეთანხმებით. და აგრეთვე ჩვენთვისაც. გეთანხმებით, მე სწორედ ამიტომ იყო ჩვენ როცა გვქონდა საუბარი ბატონ თენგიზ, მე გითხარით რომ ამ საქმეს სჭირდება გამოცდილი ადამიანი, ამ საქმეს სჭირდება ავტორიტეტი. ბატონ რომანს აქვს გამოცდილება და ბატონ რომანი არის ავტორიტეტი. მე საქართველოშიც მინახავს და საქართველოს გარეთ მინახავს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ აფხაზები, ოსები როგორ ელაპარაკებოდნენ და როგორ ესაუბრებოდნენ და რო უჩოქებდნენ ბატონ რომანს კიევსა და მინსკში. მე საკუთარი თვალით ვნახე ყველაფერი ესენი. მერე მიიწვიეს კიდევაც სოხუმში, ჩავიდა დიდი ხუთჯერ დამირეკეს ვის შემდეგ. რითი ჩავიდე? ესე იგი უთხრეს, რა შვებითო თქვენო ქართველებიო, ჩვენო გვინდოდა რომ მოჭიდაოები სკოლაში წამოსულიყვნენო აფხაზებსო ესწავლათო თქვენთანო. ბატონ რომანს ეუბნებიან, ჩამოვიდა აქეთ, ეუბნება. მერე რატომ საგარი არ მეთქი და არ მიიღესო, რატომ არ მიიღეს? ისავო, ვერ გადალახესო ისავო, ქულებიო. რა ქულები უნდა აფხაზეთიდან ჩამოსულ ბავშვს? სოხუმიდან კაცი მოდის დღეს ამ სიტუაციაში ვარ და უნდა რომ აი აქ ჩვენთან ჭიდაობის სკოლაში იყოს და სწავლობდეს ამ იმას და შეუქმნეს რაღაც ბარიერები, ხო არის ეს ტრაგედია? და ამიტომ ამბობ რომ მე მაგალითად გამიხარდა ერთხელ როდესაც გავიგე რომ ბატონი რომან რურუა მიიწვია ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა, ეს დასაწყისში იყო. დასაწყისში იყო და ძალიან მერე ვინ შეუცვალა ხასიათი? გასაგებია თქვენმა კოლეგებმა და ბევრია სხვა ვინმე, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა თვითონაც უნდა ქონდეს და ბატონი რომანი არის კაცი და თქვენ კიდევ ის უნდა იცოდეს რომ მე არ ვარ ოლიმპიური კომიტეტის წევრი და ეხლა გამოგზავნეს რუსეთიდან რომ იქიდან ჩამოდიან ოლიმპიური ჩემპიონები და პირველი სიაში მე ვარ. აუცილებლად იყოს. წავიდე? აი წარმოიდგინეთ ეხლა თქვენ რომ ოლიმპიური კომიტეტია შექმნილი ქვეყანაში და რომან რურუა არ არის ოლიმპიური კომიტეტის წევრი. ნუ ეხლა რაღაცა ხო არსებობს არა? ნუ ეხლა ესე იგი ეს არის ჩვენთან აი როგორც იტყვიან რომ აი ბრძოლა შიგნით, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა ვთქვა რომ რომან რურუას ჩვენ ძალიან ბევრ რამეზე წინააღმდეგობები გვქონდა. ჩვენ ბატონ რომანის ხათრით და მისი დამოკიდებულებით ბევრ რამეზე გავჩერდით. ბატონ ბიძინაზე მასთან ცუდს ვერ იტყოდი, ვერ ეხლაც მე არავის არ მჭირდა ვინმეზე ცუდი. ხო და არა მე ვამბობ, არა მე გვამბობ. არა არა მე თქვენზე მე მაგას კი არ ვამბობ, თქვენ ჩვენ საუბრები როცა იყო შიგნით თორე იმაზე კი არ არის საუბარი. თქვენ ყოველთვის იყავით კეთილგანწყობილი და მაგრამ მე მინდა რომ ის ადამიანები რომელთა მიმართაც არის კეთილი განწყობა, ის ადამიანები პროფესიონალებს უსმენდნენ. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე გამამდიდრა ურთიერთობამ, რომელიც მაქვს ბატონ თენგიზთან. მე იმდენი რამე ვისწავლი ამ კაცისგან, ეს არის ერთი აკადემია ჩემთვის. ისევია თქვენთან ურთიერთობა. ხო და ამიტომ, აი ამიტომ არის მე ამაში ვხარჯავ დროს კი არა, აი მოვდივარ, ურთიერთობ, პოლიტიკოსი არის ის კი არა, ვინც ვთქვათ, აი პოლიტიკა რა არის? პოლიტიკა არის ადამიანებთან ურთიერთობა. ადამიანებთან ურთიერთობა თუ მეცნიერება არ გინდა, მეცნიერებაზე დაყრდნობით არ გინდა საუბარი. მე თქვენ ხშირად ხედავთ მეცნიერებათა აკადემიაში. სპორტსმენს თქვენს გარდა ვერ ვხედავ და პოლიტიკოსი ჩემს გარდა ეგ არავინ არ არის. ეს ხო არის კატასტროფა რა. ნუ ესე იგი არ ვთხოულობ იმას აკადემიკოსობას. არა. არც მინდა. არა, რა თქმა უნდა კაცო, თქვენ რაშვაშია მე ვამბობ იმას რომ მიდგომა თვითონ ეს არის რომ თქვენ გინდათ იცოდეთ, ნახოთ, ისწავლოთ ბევრი რამ და ვსწავლობთ ამ იმას ყველაფერს. ჩვენ დღეს ამ ეზოში ძალიან ძლიერი საუბარი გვქონდა. ძალიან კარგი. ბატონ თენგიზ, დიდი მადლობა რომ თქვენში დაიბადა ეს აზრი ამ ჯეჯილთან დაკავშირებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ. მე არ ვიცი რამდენად შევძლებ ეხლა, აგერ წვიმამ შეგვიცალა, მაგრამ აი ბატონმა რომანმა რო წაგვიკითხა ჩვენ, აი ეხლა ადამიანი სპორტსმენი გვყავს, რომელმაც ხელთნაწერი აქვს აგერ რომ აი აგერ მოიტანა რამდენიმე რამ ყვება თანაც ამის მიხედვით. ჭეშმარიტება საკუთარი თავის და შეცდომის საზომია. ესე იგი მისი ჩანაწერები ესენი და ბევრი რამ აი მოაქვს იმიდან აი ესე იგი 50 ესე იგი 9 საუკუნის წინ შექმნილი ავტორი გვარწმუნებს რომ ესე იგი ფასიანს ესე იგი ფარაონს მოეთხოვება ხელთნაწერი ეს არ გააკეთოს არაფერი არასამართლიანი, უკანონო, ირღვევა ეს პრინციპი, ირღვევა სახელმწიფოს. არ მოგიდგენიათ, ნუ ესე იგი ეს აღებული აქვს ძველი იმიდან. საინტერესოა კიდევ რამდენიმე ათეული, ხო, ესე 59 საუკუნის უკან, დიახ, ამას ვამბობ რა. 59 საუკუნის უკანაა ჭეშმარიტება საკუთარი თავისა და შეცდომების საზომია. ესე იგი ქსენოფანტეს პასუხი კითხვაზე აღვზარდოთ შვილი, პასუხი, შვილი უნდა გააჩინო სამართლებრივ სახელმწიფოში. და არ მოგვიდით ეხლა თქვენ. ხო, როგორ აღვზარდოთ ჩვილიო და მეცნიერებს პოლიტიკოსებისაგან განსხვავებით ყველაფრის ცოდნაზე, ყველას პირობების უნარზე პრეტენზია არა აქვს. მეცნიერმა არ იცის ბრჭყალებში ან არ იცნობს და იქ სადაც საეჭვოა რეკომენდაციებს არ იძლევა. ნუ ანუ განსხვავებით ჩერჩილსაც კარგი გამონათქვამი აქვს, რომ რა განსხვავებაა პოლიტიკოსსა და მეცნიერს შორისო და პოლიტიკოსი ფიქრობს არჩევნებზეო და მეცნიერი ფიქრობს მომავალზეო. აი ჩვენ ვესაუბრებით ორ პიროვნებას, რომლებიც ფიქრობენ მომავალზე. არც ერთი არ ფიქრობს თანამდებობაზე, არც ერთი არ ფიქრობს იმაზე, რომ რაღაცაზე არაფერი ამ ხალხს არ ჭირდება, გარდა იმისა, რომ ქვეყანა იყოს ძლიერი და იციან, რომ მდიდარ ქვეყანაში ღარიბად არ უნდა ვცხოვრობდეთ და იციან, რომ ქვეყანა არის მდიდარი. საქართველოზე მდიდარი ქვეყანა იშვიათია. ორი სამწუთიანი თითოეული დასკვნა, ან რა ვთქვი არასწორი, გაასწორეთ, ან დაამატეთ რაც გნებობთ. პირველი ჩემი თხოვნა იქნება ბატონ რომანთან, რომ მისი უზარმაზარი ავტორიტეტი გამოიყენოს იმისათვის, რომ სთხოვოს ბატონ ბიძინას, რომ მოიწვიოს რობერტ კენედი საქართველოში, ოღონდ მანამ მოიწვიოს, მანამდე ის ავაწყოთ, რასაც საპილოტე დონეზე მაინც, რომ ჩვენ სწორედ მის პროგრამას გავხადოთ ამერიკა ისევ ჯანმრთელი, რომ ჩვენ საქართველო მხარში ვუდგავართ და ეს იქნება სამთავრობო ურთიერთხელსაყრელი ურთიერთობები და აქ გაშინჯოს ბატონ რომანის ღვინო, ბატონ უამრავი ისინი აქ ადგილებია, სადაც შეიძლება რომ ვანახოთ და ვაჩვენოთ. ამავე დროს ის რაც მერე იქ დაინერგება ამერიკაში, იმიტომ რომ მის მიერ აკრძალული სინთეტიკური პიგმენტები რით უნდა ჩავანახოთ თუ არა ნატურალური პიგმენტებით, ხო სწორია, როგორ უნდა ვაწარმოოთ ყველაფერი ეს იქნება ერთობლივი ამერიკა საქართველოს მეცნიერთა და გამომგონებელთა ერთობლივი ისა. მე უკვე ვთხოვე და ქალბატონ მანამაც თხოვა რუბიოს და საგარეო საქმეთა. თხოვა ელს, რომ შეიქმნას ამერიკის საელჩოში ინოვატორთა დეპარტამენტი, რომ ჩვენ კი არ ჩავიდეთ, ყველა ხო ვერ ჩავა იქ ამერიკაში. აქ გავაკეთოთ და იყოს ეს ისინი ეხლა გარკვეულწილად ეს ინოვაციების ურთიერთხელსაყრელი გასვლა იმასნა დანერგვა ისევ ამ ბავშვებისთვის, ხო, ყველაზე საუკეთესოა. ბატონ რომანი უკეთესად იტყვის ამას. მაგრამ ბატონ რომანი ძალიან კარგ რამეს ამბობს, აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ ვთქვათ მოწვევა, თვითონ ბატონი თენგიზი აკეთებს ყველაფერს, რომ მოამზადოს ნიადაგი, რომ ის ელოდებოდეს ამ მიწვევას, იმიტომ რომ ის არ არის ეხლა რიგითი მოქალაქე რომ იყოს ამ ამერიკის, შეუძლია მას მოიწვიოს, მაგრამ რაც არ უნდა პატივისცემა ქონდეს ბატონ თენგიზის, ის ვერ ჩამოვა აქ, იმიტომ რომ ის არის მინისტრი. მას სჭირდება სახელმწიფოს მოწვევა და დანარჩენი მისგან და მისი კოლეგებისგან ინფორმირებული იქნება, რომ ჩამოვიდეს და აი სწორედ ჩვენ შევუდგეთ იმას, რომ ესე იგი საქართველო იყოს ჯანსაღი სახელმწიფო კვების პროდუქტებით და ყველაფრით. ძალიან მოწვევა მიდის, უნდა გაკეთდეს პროექტი. რა თქმა უნდა. რას ვაკეთებთ და როგორ ვაკეთებთ და ვინ მოგვიწვევთ. კენედების ოჯახი მაგალითია ამერიკისთვის და საქართველოსთვის. კი. და ყველაზე კეთილი და განათლებული ოჯახი, როგორც ასე. თქვენ ნამყოფი ხართ იმ ოჯახში. მე მის საფლავზე ვარ ნამყოფი. ასე რომ კეთილი იყოს დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, ეს საუბრები და ღმერთმა დასაბამი მისცეს საქართველოს შეკეთისა. რომან რურუას ეზოდან ორმა ძალიან ძლიერმა პიროვნებამ, მეცნიერების დოქტორმა, ძალიან დიდი საერთაშორისო გამოცდილებით. 22 წელი რომ ინსტიტუტს ხელმძღვანელობდა გერმანიაში, იტალიასა და საფრანგეთში. და ბატონმა რომან რურუამ, საზოგადო მოღვაწემ, ძალიან დიდმა სპორტსმენმა და ძალიან დიდმა კაცმა დღეს ძალიან კარგი შემოძახილი გააკეთეს სწორედ რომან რურუას ეზოდან. ჩვენ დღეს ქართულ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას კარგი რამეები გვინდოდა ვუთხარით, კარგი რამეები შეგვიძლია ვუთხრათ ამ ეზოდან, ვეტყვით ბედნიერებაა. მე ვიცი სამი ეზო. ეზო ბევრია საქართველოში, მაგრამ აი ორზე განსაკუთრებულად ვიტყოდი. მერაბ ბერძენიშვილის ეზოში რომ შეხვალ, არა ქართველი რომ იყო, ქართველი გამოხვალ იქედან. ისეთი გარემოა იქ შექმნილი. რომან რურუას ეზოში რო შეხვიდე, ხელებ ჩამოშვებული რო იყო და თქვა. კაი გლეხი გამოხვალ. აი, ცოტა მათ მევინეთ მგონი. რო შეხვიდე რომან რურუას ეზოში და ხელებ ჩამოშვებული რომ იყო, რომ არაფერი ეშველება, აქ იტყვი რომ ყველაფერი გვეშველება. ეს არის ეკონომიკურ შესაძლებლობათა ეზო. ეს არის იმის საზომი, რა შეუძლია ერთ კაცს გააკეთოს, როცა გული აქვს, სული აქვს და ქართული განწყობა აქვს. ის, რომელიც ბევრჯერ ამბობდა ეს მთავრობა, საოჯახო მეურნეობის შექმნა. ოჯახი მაშინაა, როცა მეურნეობა გაქვს. თუ არა გაქვს, ოჯახი არა გაქვს. რა თქმა უნდა. და ბოლოს აკორდი, უკანასკნელი აკორდი. ბატონ ბიძინას ორ პრემიერს აქვს მოწერილი ხელი პირველი ბატონ ბიძინას ხელის მოწერილია ბიოპროდუქტების წარმოების შესახებ 2013 წელში. დალოცვილო მოაწერე ხელი და დანერგე რა. ჩვენ ბატონი კახა შენგელიასთან შეხვედრის დროს მან ბრძანა რომ თქვენ ისეთი პროექტი გაქვთ, მე ვთხოვ რომ შეხვედრა ამ ჯგუფის პირველ ეტაპზე შედგეს სოფლის მეურნეობის მინისტრთან, ჩვენ არაფრის ის არ ვართ, დაპირისპირების და რამის ის არა ვართ, პირიქით ძალიან კარგი იქნება, ეს ისეთი ქართული სამომავლო საქმეებია, მე დარწმუნებული ვარ რომ ეს შეხვედრა შედგება და მე დარწმუნებული ვარ რომ ის რაც უკვე ერთი წელია თქვენი პატრონაჟით ბატონ თენგიზ ამ ხორბალთან დაკავშირებით და შემდგომ უკვე ჯეჯილს რომ მიადგა და კეთება, მე არ ვეპარებ იმაში რომ მოგვეხმარებიან, არ მოგვეხმარებიან, ჩვენ მაინც გავაკეთებთ ამას. ჯობია რომ შევთანხმდეთ და გავაკეთოთ ერთად. ჩვენ გვჭირდება ოპონენტები და არა მტრები. კი ბატონო. ოპოზიცია ჩასაფრებული კი არ უნდა იყოს. ოპოზიცია ნიშნავს, რომ შეცდომა არ დააშვებიო ხელისუფლებას. ოპოზიცია კი არ უნდა იყოს, ოპონენტი უნდა იყოს. რა თქმა უნდა. ამში ბევრი რამეა ამ სიტყვების თამაში. კი ბატონო, კი ბატონო. ოპოზიციას მგონია მტერი უნდა იყოს. ოპონენტი ხარ, ბატონო და კარგად უნდა იცოდე რა არის ოპონენტი. კარგი რამე თქვი, გამახსენდა რომ როდესაც ქალაქის საბჭოს თავმჯდომარე ვიყავი, მაშინ შევქმენი ოპონენტთა საბჭო და გურამ გაბუნია ხელმძღვანელობდა პროფესორი, დოქტორი, ძალიან ცნობილი და გამორჩეული პიროვნება. რა თქმა უნდა, კაცო, რა თქმა უნდა, ოპონენტთა საბჭო. სხვაობა და აი ვერ დაალაგა ეს ვერა პარლამენტის დასალაგებელია ეს. არ გვჭირდება მტრები, ხო? მაგრად ვიყოთ, კარგად ვიყოთ, ამ ოჯახს გაუმარჯოს, ყველა ქართულ ოჯახს გაუმარჯოს, საქართველოს გაუმარჯოს. ამ ქვეყანას არ ჭირდება დაპირისპირება. ამ ქვეყანას დაპირისპირება არის სუსტების მოგონილი. თანამშრომლობა არის ძლიერების სარბიელი. თქვენ ძლიერი ხალხი ხართ და თანამშრომლობაზე ორიენტირებული. კარგად უნდა გაუმართოთ ბატონო თემურ, რა არის ოპონირება. კარგად უნდა გაუმართოთ, რომ ოპონენტში არ უნდა ნახონ მტერი. გეთანხმებით. ოპონენტი ჯერ პირველ რიგში არის ის ბატონო რომან, რომ ქვეყანას სჭირდება ხელისუფლება, რომელიც და პოლიტიკოსი ისეთი. ოპონენტი მომავალია. პოლიტიკოსი, რომელიც არ იმართება ქვეყნის გარედან, უნდა იმართებოდე ხალხის განწყობით, შენი ქვეყნის განწყობით, ესაა ყველაზე კარგი. ოპონენტი იწყობს ხელს დახვეწაში. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. შენ ამ მტრე და არაფერი არ მოგვიჩემი, მაშინ მტერი ხარ. ქვეყნის გარეთ, როგორც თქვენ გიწერიათ იმ დოკუმენტში ბატონო რომან, ქვეყნის გარეთ მეგობრები უნდა ვეძებოთ და არა ფული და პატრონები. ჩვენ გარეთ ვეძებთ ფულს და პატრონს და არა მეგობრებს და აი უნდა მოგისმინონ თქვენ ვინც ხელი მოაწერეთ იმ დოკუმენტს და გვექნება ჩვენ ეს შეხვედრა. დასავლეთ გერმანიაში პირველი ინსტიტუტი რო გამიხსნეს და ვარ სამეცნიერო დირექტორი დამფუძნებელი, პირველი რაც გამოვაცხადე, ვინც კომპლიმენტს მეტყვის დაუშვებ ინსტიტუტიდან, ვინც შენ ისწორებს იმას პრემიას მივცემ. აი კარგია, კარგი მიდგომაა უკვე, კარგი მიდგომაა. არის უამრავი შედევრები ამ ქვეყანაზე და ეს. მოკლედ ბატონო რომან, ერთ იმასთან გაქვს ნიჩია. ყველას ხომ მოუგე? ძაღლს შეერკინა თავის ძაღლს და არ დაუთმო არც იმან არც ამან. და მოუგენ? მე ეხლა ვიყავი, ძაღლი მყავს, ხო აქ ხომ მოვიყვანე თქვენთან? აი იქ რო გაჩვენეთ თქვენ და ხო თქვი რომ კატები კარგია, ესე ძაღლი მინდა კატებს გააქცევს. ხო და ეს ძაღლი ესე იგი ზღვის ნაპირზე რო იბანავა გამიდა არ დაეტა გაგაცო ამ ძაღლს ყელში არ და რაღაც დიდი ველური ძაღლი და აღჩობს ჩემს პატარა ძაღლს და ამას რო დავახტი ზემოდან ამ ძაღლს, ამ ველურს, ხალხი ეშინიათ იმისი და მეძახიან რა შვები გიკპენსო. ესე იგი იმ ძაღლმაც კი ის ძაღლიც კი მიხვდა რომ მე არ ვიყავი უკან დავხევი, ხელი მოვყიო, მოვაცილე იმას გადავარჩინე და ამ ქვეყანაზე ძაღლთან ერთგულებამ შეიძლება გასწავლოს ბევრი რამ. კონსტანტინე გამსახურდია ამბობდა რომ რაც უფრო ახლოს გავიცანი ძაღლები, მით უფრო დავცილდი ადამიანებსო. და აი ამიტომ ეხლა მთავარი არის ერთი რამ, რომ ადამიანებმა ისე ვიყოთ ერთმანეთის მიმართ, რომ მტრები არ ვეძებოთ ერთმანეთში. ბატონო თემურ, 10 კატა მყავდა აქ სახლში და არ ვიცი რა, გასაკანი არ მომწონს ყველა ფეხები, ყველა შემოდის, მიაუ, მიაუ, მიაუ და ყველას უნდა აჭამო კატა. ხო და ე ძაღლის შემდეგ სამი დღეა და არ გამოჯერ, თურმე რაშია საქმე? კატას, შენ კატა რო გყავს ოჯახში ერთი თუ ორი, გარეთ არ უნდა აჭამო საჭმელი. იმიტომ რომ მეორე ხედავს, გამოიარა და მოდის ნარჩენი საჭმელად. ხო და ეს ნარჩენს მოყვება კიდევ სხვა და აქ მომიგროვდა 10 კატა და ყველას ვაჭამე და უკვე გილამის არის გადავსახლდე აქედან კატებისგან. ძაღლი გინდა ერთი? არა, ძაღლი საჭიროა. ეს ძაღლი არის ტერორისტი. ძაღლი არის ტერორისტი, საჭიროა ეგ ეს და დაიშვერე კატებისგან და მივხვდი იმას, რომ ჩემ კატას გარეთ არ დავუყარო საჭმელი, რომ სხვამ არ შეჭამო. და შიგნით ვაჭამე. მოკლედ ბატონ თენგიზ, კაი დღე ხო არის? ხო ხართ კმაყოფილი? საქართველოს ფარგლებში ჩვენ ხალხს უნდა ჩვენ ვაჭამოთ. კი ბატონო, ჩვენ მე ვარ ბედნიერი რომ თქვენ ეს ორი დიდი პიროვნება შეხვდით ერთმანეთს, ისაუბრეთ. თქვენ დარწმუნდით ბატონ თენგიზ, რომ აი რა დიდი პიროვნებაა, თავის ხელით აქვს შექმნილი ყველაფერი, ხო? ეს ხო სასწაულია. სანაგვეზე არის ყველაფერი ეს გაკეთებული, გაწკრიალებულია. აქ სანაგვეს იყო მცხეთის სანაგვე აქ იყრებოდა. მე ეხლა თქვენ დაგემშვიდობებით და კიდე ერთხელ ვაჩვენებ ხალხს შემოვილი, რომ რა ეზო ეს, რომ დაინახონ ეს ყველაფერი და ეს იქნება ძალიან კარგი და თქვენ შეგიძლიათ ერთმანეთში ისაუბროთ. არა, არ ვიცმებ კაცო, არ ვიცმებ. ამიგზალე მოლში არ გაიარო, ფეხსაცმელით არ გამიფუჭო მოლიო და. აი ეს არის რომან რურუას ეზო გარემო, მეც ფეხში შველი დავდივარ. ეხლა იქეთ არ გამეთიშოს ისა და ამის გამო აი ეგეთ. ეს არის მისი სახლი, მისი პროექტით აშენებული. ქვემოთ აქვს თავდაცვის ადგილი, ანუ როგორც რო რამე ატყდეს და ვინმემ რამე ისროლოს, აი ნახეთ როგორი ეზოა. იქეთ რო წავიდე, ნახეთ როგორ კარგადაა ყველაფერი დავარცხნილი, გაკეთებული, საკუთარი ხელით ყოჩაღ. აი ეს არის ჯერ როგორ ადგილზეა ეს ყველაფერი აი ეგეთ და აი ასეთი კაცი გვყავს ჩვენ რომან რურუას სახით და აი ეგ როგორი ვაშლი ყოველგვარი ქიმიის გარეშე, არავით არის სასუქი ამ ეზოში.